გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. Ათას 1985 წელს შექმნილმა ამ მუსიკალურმა კომპოზიციამ მეტწილად განაპირობა ჩემი მუსიკალური გემოვნებაც და დარწმუნებული ვარ თაობის ბევრი სხვა წარმომადგენლისა. ჯერ კიდევ საბჭოთა საქართველოს ბავშვები შუაგულ ვერაზე ვახერხებდით ერთმანეთთან სამეზობლოში ამ და სხვა გენიალური კონცერტების მოსმენას, ვიდეოს ნახვას. ვცვლიდით ვიდეო კასეტებს, რომლის ზომის ახლა აიპადებიც აღარ არის. მე და ჩემ ძმას ჩვენ სხვა მეზობლებს უფრო გაგვიმართლა, რადგან გვერდში თამაზ, ყველასთვის ცნობილი თათუზა ყურაშვილი გვყავდა, თავისი არაჩვეულებრივი ოჯახით, სადაც აურაცხელი რაოდენობით და უმაღლესი ხარისხის მუსიკა და მისი შემსრულებლები იყრიდნენ თავს. ცოცხალი ბილი ჯოელიც აქ ვნახე პირველად. დღეში რამდენჯერმე ნახავდით ფილმს თუ როგორ იქმნებოდა We Are The World. ბაძავდით შემსრულებლებს, ვინაწილებდით და ხოცავდით ერთმანეთს მონაწილე კუმირებისთვის. 44-ვეს და მგონი არ მეშლება რაოდენობა, სახელების ზეპირად ვიცოდით, აღარაფერს ვამბობ თავად ტექსტზე, რომელსაც დიდი სიხარულით ნიკოლაძის ეზოშიც ვასრულებდით, აი ბრიუს სპრინგსტინის თემაზე განსაკუთრებით არავის ეთმობოდა ეს მომღერალი. მოკლედ, ვიდრე მაიკლ ჯექსონი და ლაიონ რიჩი ყველა დროის აი ამ ჰიტს შექმნიდნენ, არანაკლებ გენიალურ ჰარი ბელაფონტეს ჰქონდა გადაწყვეტილი აფრიკის დასახმარებლად კონცერტი ჩაეტარებინა შავკანიანი ვარსკვლავების მონაწილეობით. კენ კრეგერს სატელევიზიო და ხმის ჩამწერი კომპანია სტუდიის მეპატრონეს განსხვავებული აზრი ჰქონდა, მას ბენდეიდის ამერიკული ვერსიის შექმნა უფრო ხიბლავს და ის თავის კლიენტს ლაიონ რიჩის უზიარებს ამ იდეას. მოკლედ ამ იდეამ სწრაფად დაიმსახურა მოწონება და ლაიონ რიჩის მეუღლე ტელეფონით ურეკავს სტივი ვანდერის მეუღლეს, ამ დროს ახლა მივაყოლებ, რაც უზრუნველყოფს სტივი ვანდერის ჩართულობას ამ პროექტში. სიმღერის შექმნას საკუთარ თავზე იღებენ მაიკლ ჯექსონი და ლაიონ რიჩი, ხოლო κουინსი ჯონსი აცხადებს თანხმობას პროდიუსერობაზე. ვიდეო, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ, ამ გენიალური კომპოზიციის გარკვეულად ბექსტეიჯიც არის და იმავდროულად მისი, ასე ვთქვათ, დასაბამის ან ისტორიის განუყოფელი ნაწილია. სიმღერის ჩაწერის თარიღიც American Music Awards-ის ღამეა. ანუ ყველა ვარსკვლავი უკლებლივ არის ადგილზე და მთელი ღამის განმავლობაში ჩაწერის პროცესით გათანგული ვარსკვლავები პაუზას სწორედ ჰარი ბელაფონტეს ზეცნობილი ჰიტით Banana Boat Song ასრულებენ, რითაც გარკვეულწილად მადლობას უხდიან ამ ყველაფრის დასაბამისთვის, რასაც We Are The World ქვია და არაჩვეულებრივი ჰარი ბელაფონტე. აი ეს გახავთ ჰარი ბელაფონტე 1985 წელს.
1985 წლის მარტში Where's the World 800,000 რაოდენობით გამოდის გაყიდვაში და პირველივე ვიკენდზე, პირველივე უქმეებზე, პირველივე შაბათ-კვირას უკლებლივ ყველაფერი არის გაყიდული. ხოჭოს ერთი ორიგინალი ჩვენი უბნის სამეზობლოშიც იყო. აი ამიტომაც მენატრება ჩემი უდარდელი ბავშვობა, ეზო და მეგობრები. აი ამიტომ მიყვარს თბილისი. და ამიტომ მიყვარს ამერიკა. და ამიტომ მიყვარს ჩემი მეორე ოჯახი და BMG. და ერთად ნახოთ საქმე დილის ამბავს. პირველი თებერვლის დილას BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ ინათიმ ბერიაშვილი, წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის დირექტორი, კახა დემეტრაშვილის სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე, ზაზა აბაშიძე და ბექა პაციკაძე ისევ სპორტზე, სპორტულ ჟურნალისტთან სანდრო ცნობილაძესთან ისაუბრებენ. რიგა ქარდავას პროფეტი ჯორჯიაჩის დამფუძნებლის და მმართველის სტუმრები იქნებიან ზურო ბერისთავი, რენტალსის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი და მარიამ დემურია, საქართველოს რეალტორთა ასოციაციის აღმასრულებელი მენეჯერი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის 153 მილიონიანი გარიგების ფონზე და ეს გარიგება მარეგულირებელი კომისიიდან ემის ვერდიქტს Forbes-მა დათვალა ბაზარზე მოქმედი მობილური ოპერატორების შემოსავლები და აბონენტთა რაოდენობაც 2017 წლის 17 დეკემბრის მონაცემებით საქართველოში მოქმედმა მობილურმა ოპერატორებმა ჯამში 448,200,000 ლარის შემოსავალი მიიღეს. ცხადია, აქ საუბარია დამატებითი ღირებულების გადასახადისა და აქციზის გარეშე. დეკემბერში მობილური ოპერატორების საცალო შემოსავლებმა 38,520,205 ლარი და 66 თეთრი შეადგინა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით 12 თვის შემოსავლები მობილური კომპანიების მიხედვით შემდეგია. კომპანია მაქტიკომი 206,800,000 ლარი, ჯეოსელი 165 მილიონი ლარი, ვიონი საქართველო, ანუ იგივე ბილაინი 74,600,000 ლარი, სილკნეტი 1,29,000 ლარი, ჯიმობაილი 136,500 ლარი. და კიდევ ერთხელ მინდა რომ ნახოთ ახლა გაჩვენებენ ჩვენი საეთერო წარმომადგენლები შემოსავლებს ჩვენი მობილური კომპანიებისა მაქტი, ჯეოსელი, ბილაინი, სილკნეტი და ბოლოს ჩემო ბატონო როგორც მოგახსენეთ G-Mobile. დეკემბერში ყველაზე მეტი შემოსავალი მაქტიკომმა მიიღო და მან 17,800,000 ლარი შეადგინა, მას მოსდევს ჯეოსელი 13,998,000 ლარი და ბილაინი. ეს არის 6,618,000 ლარი შემოსავლები. მოკლედ საქართველოში ჯამში რომ იცოდეთ, მობილურის აბონენტები გაცილებით მეტია ვიდრე საქართველოს მოქალაქეები. მობილურის აბონენტია 5,300,000 მეტი დაახლოებით. აბონენტების რაოდენობა კომპანიების მიხედვით კი შემდეგია. მაქტიკომი 1,991,000, ჯეოსელი ეს არის აბონენტების რაოდენობა. ჯეოსელი 1,793,000. ბილაინი 1,359,000, სილკნეტი 17,240, G-Mobile 1,076. უხრიცხვიანობას და ჩემხველას ანალიტიკაში ანა ლაპიაშვილის შემოერთება. დილამშვიდობის ანა, ბედნიერ დღეს გისურვებთ შენ და ჩვენს მაყურებელს. ბედნიერ დღეს უსურვებ ჩვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა საქმიანი დღის დაწყებას მაქტის აბონენტების შეუმცირდა მცირედი თემის ინფორმაციად შევავსოთ. ჯეოსელსა და ბილაინს კი გაეზარდა კომპანია მაქტი ბოლო 1 წელიწადში 11,000-მდე აბონენტი დაკარგა. თუ მაგალითად წლის დასაწყისში მისი აბონენტების რაოდენობა 1,992,000 იყო, ბაზრის უკვე მეორე მსხვილმა მოთამაშემ კი ჯეოსელმა გასულ წელს სააბონენტობაზე 58,000-მდე აბონენტით შეივსო, თუმცა 1,793,000 მომხმარებლით კომპანია
ტელეკომპანია მაინც მეორე ადგილზეა. აი რაც შეეხება Beeline-ს, ისევ შედარება გავაკეთოთ, კომპანიამ 2017 წლის განმავლობაში ყველაზე მეტი 147,000-მდე აბონენტი შეიძინა. მოკლედ, აქტიური აბონენტების რაოდენობის გათვალისწინებით სამ კომპანიას შორის ბაზრის წილი პროცენტულად ასინაწილდება. მაგთის აქვს 38%, ჯეოსელს 35% მთლიანი ბაზრისა დაკავებული აბონენტების რაოდენობის მიხედვით, Beeline-ს 26%, დარჩენილი 1% კი, მათ შორის საერთაშორისო ოპერატორები G-Mobile და Global Cell-ის მიერ არის განაწილებული. კომპანიები საკმაოდ მოძლიერდნენ, მათ ნაწილს უკვე საკუთარი არხებიც აქვს სატელევიზიო გულისხმობ და მოდი კიდევ ერთი კვლევა ვნახოთ. IPM კვლევები 2017 წლის მონიტორინგში შემავალ ტელევიზიებში გასული რეკლამების სტატისტიკას აქვეყნებს. 2017 წლის განმავლობაში მონიტორინგი განხორციელდა 12 სატელევიზიო არხზე, ეს არ გახლავთ პირველი არხი, ანუ საზმაო, მეორე არხი, ასევე მეორე საზმაო, აჭარა, მიტოვებული, მაგრამ საზმაოს ნაწილი, კომედი არხი, GDS-ი, ტელეიმედი, კავკასია, მაესტრო, მარაო, Music Box-ი, რუსთავი 2, TV პირველი. მონიტორინგი ხორციელდება საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით, როგორც იუწყებიან და რეკლამის ტიპოლოგიიდან გამომდინარე, აღიწერება კომერციული სასპონსორო და TV shop-ის ტიპის რეკლამების გასვლის რაოდენობა, ქრონომეტრაჟი და რეკლამის ოფიციალური ღირებულებაც. შაშილად რა თქმა უნდა მაყურებელთა IPM-ის მიერ გავრცელებულ მონაცემებში უფრო დეტალურად ნახავს, მაგრამ ერთი პატარა დეტალი ამ კვლევიდან, TV პირველი რეკლამების რაოდენობის ჭრილში ლიდერობას თმობს მხოლოდ სასპონსორო და TV shop-ის რეკლამების ტიპებში, რაოდენობას გულისხმობ. პირველ შემთხვევაში მას უსწრებს რუსთავი 2, 4106 რგოლით, მეორე შემთხვევაში ლიდერი ტელეკომპანია კავკასია და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ TV shop-ის რეკლამა მხოლოდ TV პირველზე და ტელეკომპანია კავკასიის ეთერში გადიოდა. სულ სასპონსორო რგოლების რაოდენობა იყო 156,916. რეკლამის მონიტორინგის ფარგლებში კი ინვესტიციის პარამეტრი გამოითვლება ოფიციალური price list-ის მიხედვით, ასევე მონიტორინგში ვერ ხვდება სასპონსორო რგოლების ღირებულების ამსახველი ინფორმაცია, რადგან ეს უკანასკნელი კონფიდენციალურ ინფორმაციას წარმოადგენს. შესაბამისად, მონიტორინგში არსებობს მხოლოდ ოფიციალურად გაცხადებული ფასების მიხედვით კომერციული რეკლამის ინვესტიციის მოცულობის შესახებ ინფორმაცია და სავსებით საკმარისია, ესეც იმის დასადგენად, თუ რომელი კომპანია გახდა 2017 წლის ყველაზე შემოსავლიანი ტელევიზია. როგორც გითხარით, თავად დეტალები შეგიძლიათ უკვე IPM-ის კვლევის მონაცემებში ნახოთ, თუმცა მეგონი წიკი და საინტერესო მონაცემები გველდება. TV პირველი შედარებით, მაგრამ ფლობს ლიდერის პოზიციებს ასევე ინვესტიციის პარამეტრში, წლის შეჯამებული მონაცემებით ყველაზე შემოსავლიანი ტელევიზიაა ტელეიმედი 31,11%-ით. მეორე ადგილს იკავებს წინა წლების ლიდერი კომპანია რუსთავი 2 30,8%-ით. აი რაც შეეხება TV პირველს ინვესტიციის პარამეტრში კომპანია მე-6 ადგილს იკავებს და მისი წილი 4,39%. მეასერია ამ ფაიჩარტზე საკმაოდ კარგად ჩანს სარეკლამო ბაზარი და მისი განაწილება. თუმცა პარლამენტის თავმჯდომარისთვის ცხადია ტიპიურად განსხვავებულ მასალებს ვამზადებთ. ამ მცირე ბიუჯეტიანი ტელევიზიის საქმიანმა მაყურებელმა კი ჩემი აზრით მნიშვნელოვანია ვიცოდეთ მეტი კომპანიის შესახებ, რომელმაც მეტრო ვარკეთილის სარემონტო სამუშაოები ჩაატარეს. ეს არის კომპანია ყვარელ რემშენი, რომელმაც გასულ წელს ვარკეთილის მეტროს რეაბილიტაცია ჩაუტარა. 2015 წელს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს შავ სიაში იყო შეყვანილი. შესაბამისი გადაწყვეტილება შესყიდვების სააგენტოს 25 სექტემბერს აქვს მიღებული. აღსანიშნავია, რომ კომპანიას შავ სიაში შედის იმ შემთხვევაში, თუ გამარჯვებული პრეტენდენტი არ წარმოადგენს ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტიას, უარს აცხადებს ხელშეკრულების დადებაზე, ან და სხვაგვარად გამოხატავს უარს ხელშეკრულების დადებაზე. კიდევ ერთი მიზეზია, თუ კი ხელშეკრულების დადების უფლების მოპოვების მიზნით ჩაიდენს არაკეთილსინდისიარ ქმედებას. იმ შემთხვევაში, თუ მიმწოდებელმა ვერ შეასრულა ან არაჯეროვნად შეასრულა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები. აი ეს არის მიზეზები. შესყიდვების სააგენტოს დოკუმენტში არ არის დაზუსტებული, რის გამო შეიყვანეს კომპანია ყვარელ რემშენი შავ სიაში. თუმცა ტენდერების ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ისტორიაში ჩანს, რომ 2015 წელს კომპანია არ შეასრულა ვალდებულებები, რომელიც მას ჰქონდა სოფელ ჩანთლის ყურის საჯარო სკოლასთან დაკავშირებით. ხელშეკრულება გულისხმობდა ამ სოფლის
სკოლის ცენტრალური გათბობის სისტემის მონტაჟს და მისი ღირებულება იყო 28,731 ლარი. ისიც უნდა ითქვას, რომ კომპანიას არაერთ სახელმწიფო შესყიდვაში აქვს მონაწილეობა მიღებული და რეაბილიტაციის მიმართულებით შესრულებული აქვს სამუშაოები. ამ ტენდერების ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით კომპანიას 10-ზე მეტი ტენდერი აქვს მოგებული და შესაბამისად აქვს შესრულებული სამუშაო. შეგახსენებთ, რომ სწორედ კომპანია ყვარელ რემშენმა ჩაუტარა რეაბილიტაცია ვარკეთილის მეტროს, რომლის ჭერიც ჩამოიშალა და შემთხვევის ადგილზე 10-ზე მეტი ადამიანი დაშავდა და მადლობა ღმერთს, რომ ყველანი ჯანმრთელად არიან და უმეტესობა მათთაგანმა გაიარა რეაბილიტაცია და უკვე შესაბამისი პროცედურების შემდეგ სახლში იმყოფებიან. მოკლედ ვარკეთილის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე ბარემ სრულად რომ შევკრათ სურათი, ჯამში ეს ყველაფერი დაждდა 347,852 ლარი. ეს ისე ინფორმაციისთვის და დანარჩენზე კითხვების თუნდაც ნაწილში მოძიებულ პასუხებს ანასთან BMG-ს კითხველი და ჩვენი მაყურებელი შეძლებს ასე ვთქვათ ეს ინფორმაციები უკვე ეტაპობრივად მიიღოს და იმედიანაც შემომიერთდება. რა თქმა უნდა, ამ თემას ჩვენ მივყვებით და ყველა ინფორმაციას, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით მოძიებული იქნება, მაყურებელსაც და კითხვასაც გაუზიარებთ, შესაბამისად ვეძებთ პასუხებსაც კონკრეტულად მეტროს სადგურების რეაბილიტაციისათვის წელს მაგალითად 10,872,000 ლარია განსაზღვრული, რაც 2016 და 2017 წლების ხარჯებს კიდევ უფრო მეტად აღემატება. ბიუჯეტში მოცემულია, რომ თანხა დაიხარჯება ვაგზლის მოედნის, თავისუფლების მოედნის, რუსთაველის, მარჯანიშვილის, ისნის, წერეთლის, სამედიცინო უნივერსიტეტისა და ნაძალადევის მეტროსადგურებში დაგეგმილ სარეკონსტრუქციო სამუშაოებზე. ჯერჯერობით არც საპროექტო და არც სარეკონსტრუქციო სამუშაოებზე ტენდერი გამოცხადებული ამ შემთხვევებში არ არის. ამასთან ბიუჯეტში წერია ისიც, რომ არსებული თბილისის მეტროს ზოგიერთი სადგურების ვესტიბულები გადაუდებელ კაპიტალურ რემონტს ექვემდებარება. მოკლედ, ჯერ მხოლოდ კითხვების რაოდენობა იზრდება, არც ადრესატების ჩამონათვალი ჩამოვარდება პრინციპში ამ ყველაფრის რაოდენობაში, ამაგერად პასუხების და პასუხისმგებლობის განსაზღვრა ძალიან შორს არის. ის რაც კონკრეტულ ვადაში ვიცით რომ უნდა მოვიკითხოთ, არის ის, რომ თბილისის მიერ გაცემული ახალი დავალება უნდა შესრულდეს და 2 კვირის ვადა აქვთ ამისათვის მიცემული მოადგილეებს. მაგალითად, თბილისის მერმა თავის მოადგილეებს ინფრასტრუქტურული პროექტების ხარისხის კონტროლის განახლებული მექანიზმის წარდგენა 2 კვირამდე ვადაში დაადგინა. მექანიზმზეა საუბარი და არა ანგარიშზე, რომელიც მაგალითად ამ ინფრასტრუქტურული სამუშაოების ხარისხს შეამოწმებდა ახლა უკვე. მთავრობის ხდომაზე კახკალაძემ გუშინ თქვა, რომ არსებული სისტემა სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს შესრულებული სამუშაოების ხარისხის კონტროლს. მოდია რომ ამ მიმართულებით ჩვენ გარკვეული ცვლილებები გჭირდება. მე ვიცი რომ მოადგილეებს უკვე დაწყებული აქვთ მუშაობა, უბრალოდ მინდა გთხოვოთ რომ დავაჩქაროთ და 10 დღეში 2 კვირაში უკვე წარმოადგინოთ სურათი, რომელიც მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ მუნიციპალური ინფრასტრუქტურული პროექტების შესრულების ხარისხი ეფექტური იქნება და კონტროლიც ამავდროულად იქნება ეფექტური. ჩვენ გვჭირდება ისეთი მოდელი და სისტემა, რომელთაც შესრულებული სამუშაოების ხარისხის კონტროლი მოხდება უმაღლეს დონეზე კონკრეტული პასუხისმგებელი პირების განსაზღვრის გზით, ისე რომ შესრულებული სამუშაო მას შემდეგ, როდესაც მოხდება მისი მიღება და ექსპლუატაცია ჩვენ მივიღებთ, აღარ გაჩნდეს კითხვის ნიშნები და დაზღვეულები ვიყოთ. პრობლემა შესაძლოა დაშვებული იყო საპროექტო დონეზე თუ პროექტის რომელსაც შემდგომს სამშენებლო დონეზე, ამას უკვე გამოძიება დაარიოს. ექსპერტიზის დასკვნები არსებობს, ხოლო ეს ექსპერტიზის დასკვნაც როგორ არა, როგორც შესრულებული სამუშაოს ექსპერტიზა, ასევე ტექნიკური უზრუნველყოფის ექსპერტიზა არის და შესაბამისად რა ეტაპზე იქნა დაშვებული, ამას უკვე გამოძიება დაარიოს. მერისგან დაპირებულ კაც რეაგირებას ველით და ამასობაში მკაცრად გადაწყვეტილი საკითხი, რომ პარკირება საცობების პრობლემა კომპლექსურად უნდა მოგვარდეს, კიდევ ერთ პუნქტს იმატებს. კალათის თხოვნა თანამშრომლებს. ბოლო პერიოდში დაფიქსირდა ცალკეული შემთხვევები პარკირების სპეციალური საშვებით არასამსახურეობრივი საჭიროებისთვის სარგებლობასთან დაკავშირებით. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ პარკირების სპეციალური საშვები განკუთვნილია მხოლოდ და მხოლოდ ოპერატიული დანიშნულების ავტომანქანებისათვის და ასევე იმ ავტომობილებისათვის, რომლებიც სპეციალური რეჟიმით გადაადგილდებიან. ეს საშვები აქვს შესაბამის სამსახურებს და მინდა
ვთხოვოთ ჩემს მოადგილეებს, ჩვენს თანამშრომლებს, რომ მოერიდონ ამ საშვების გამოყენებას ოჯახის წევრებზე გადაცემის თვალსაზრისით. ჩვენ არ გვჭირდება პრივილეგირებული ჩინოვნიკები, ჩვენ ვემსახურებით ხალხს, ვემსახურებით ქალაქს და არაფრით არ განსხვავდებით რიგითი მოქალაქეებისაგან. პრინციპში ვეთანხმები კიდეც ამ ბოლო ნაწილს, რომ სხვაობა ჩინოვნიკებსა და მოქალაქეებს შორის არ არის და მაინც ეს ის შემთხვევა, როცა არსებობს მაგრამ და მაგრამის შემდეგ პირიქით უფრო მეტი პასუხისმგებლობაა ვიდრე პრივილეგია. ეს პასუხისმგებლობა კი საქმის ერთ პროფესიულ მიდგომას გულისხმობს ყველა კონტექსტში და ყველანაირი მიდგომისას, მათ შორის პარკირების საშვების გამოყენებისას. იცი კარგად, ანა და მოდი უთხრათ ჩვენს საქმიან მაყურებელსაც, რომელიც დილიდან ფხიზლობს და საქმიან განწყობას იქნის. თბილისის მთავრობის ხდომის შემდეგ კალაძემ ბიზნეს ასოციაციის შეხვედრაზე გადაინაცვლა, სადაც გუშინ პრემიერ-მინისტრი და ბიზნესი ერთმანეთთან თავს სხვადასხვა მიღწეული შედეგებით იწონებდნენ. ამასობაში კი კვირიკაშვილთან არსებულმა ინვესტორთა საბჭომ წერილი გაუგზავნა პრემიერ-მინისტრს. ციტირებ: ინვესტორთა საბჭოს წევრები თანხმდებიან, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისებაზე დაწესებულ აკრძალვას ნეგატიური გავლენა ექნება საქართველოში ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებაზე. თუ არ იქნება დაშვებული სპეციალური გამონაკლისები, თუ კი აღნიშნული გამონაკლისები იქნება გათვალისწინებული ორგანულ კანონში, ნეგატიური გავლენა შესაძლოა შემცირდეს. კანონის შექმნაში მონაწილეობა უნდა მიიღოს ყველა მხარემ. ინვესტორთა საბჭოს ჯგუფით სექტემბრიდან ელოდება აღნიშნულ განხილვებში მონაწილეობას. ამასთან რიგმა დონორებმა გამოთქვეს მზადყოფნა, რომ საქართველოს კანონის შემუშავებაში ტექნიკური დახმარებაც გაწიონ, რათა ქვეყანამ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა დანერგოს. სამწუხაროდ, ამ დრომდე არ მოგვეცა საშუალება ინვესტორთა საბჭო, რომ კონსულტაციებში ჩავერთოთ. პარლამენტის წევრების განცხადებები კი აჩვენებს, რომ კანონზე მუშაობა დაიწყო და დაიწყო კონსულტაციების გარეშე. დათქვამია ინვესტორთა საბჭოს მიერ პრემიერ-მინისტრისთვის გაგზავნილ წერილში. ინვესტორთა საბჭოს წევრები პრემიერ-მინისტრს მიმართავენ წერილით, ამასობაში კი ვერტიკალური პარკინგების ქართულ მწარმოებელს რეალიზაციის პრობლემა ექმნება. 10 წლიანი დაგვიანებით, მაგრამ თბილისში სასტუმრო ჰილტონის მშენებლობა დაიწყო. წარმატებები. გერმანიაში საქართველოს ორი მოქალაქე 574 ევროს ოდენობის კბილის ჯაგრისის ქურდობისთვის დააკავეს. ამის შესახებ გერმანული მედია იუწყება, მოკლედ არსებული ინფორმაციით 22 და 25 წლის მამაკაცები ქალაქ ებერბახის სუპერმარკეტში ქურდობისთვის დააკავეს და მათ სუპერმარკეტიდან 574 ევროს ოდენობის კბილის ჯაგრისები გაიტანეს. გაუნძიებლების მტკიცებით აღნიშნული პირების შემოსავლების წყარო სისტემატური ქურდობა იყო. ის არ წერია ძირითადად ჰიგიენის საშუალებებს დაძლებდნენ თუ რას, მაგრამ დაკავებისას საქართველოს მოქალაქეებს ნაქურდალი ნივთები აღმოუჩინეს. გერმანელი სამართალდამცავები გამოძიებას განაგრძობენ, რათა დაკავებულების კავშირი სხვა სამართალდამღებებთან, ალბათ შამპუნის ან საპონის კვეთაში იპოვონ. დაწმუნებული ვარ ანალაპიაშვილს გაცილებით საქმიანი ამბავი ექნება, ვიდრე მე და გერმანული ამბავი. თუმცა კიდევ ერთი ამბავი მაქვს პოლონური, მაგაზე 9 საათზე. ანა გისმენთ. კიდევ ერთხელ მესამე ჩვენს მაყურებელს სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებით ეთერში.
კავკასიის Energy and Infrastructure თებერვალში აქციონერებისგან 3,568,791 წელ აქცია შეისყიდეს, რაც განთავსებული აქციების 25%-ია. კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი აქციონერები წარადგენენ მოთხოვნას აქციათა გამოსყიდვის თაობაზე და ეს მეტი იქნება, ვიდრე გაცხადებულია, საზოგადოება ვალდებული იქნება გამოისყიდოს მხოლოდ 3,569,791 ცალით ჩვეულებრივი აქცია. პროპორციულად ყველა მსურველი აქციონერისაგან, რომელმაც დროულად წარადგინა მოთხოვნა კანონის მიხედვით კომპანიას ერთჯერადად 25%-ზე მეტის გამოსყიდვის უფლება არ აქვს. ერთი აქციის ფაზი კი 1 ლარი და 18 თეთრია. ვერტიკალური პარკინგების ქართულ მწარმოებელს რეალიზაციის პრობლემა აქვს, როგორც BMG-სთან კომპანია რევერსის ხელმძღვანელმა განაცხადა, ჯერჯერობით არც ერთი ვერტიკალური პარკინგის შეკვეთა არ ჰქონია, მიუხედავად იმისა, რომ დაინტერესება არსებობს. დაპირების მიუხედავად კომპანიას დაკვეთა არ მიუღია არც საპარტნიორო ფონდისგან, რომელმაც თავის დროზე პროექტი 90,000 ლარი დააფინანსა. მალხაზ ცისკარიშვილი აღნიშნავს, რომ ქალაქში საპარკინგო პრობლემის მოსაგვარებლად ვერტიკალური პარკინგი კარგი გამოსავალია, რამდენადაც ობიექტი სულ 24 კვადრატული მეტრის ფარც იკავებს და 8 მანქანის ადგილი აქვს. ათწლიანი დაგვიანებით დედაქალაქში სასტუმრო ჰილტონის მშენებლობა დაიწყო. თბილისში კოსტავაზე 51 ნომერში ახალი 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა 2019 წელს დასრულდება და ექსპლუატაციაში უკვე 2020 წელს შევა. საინვესტიციო კომპანია გრანატ ინვესტმენტი პროექტში 45 მილიონამდე ევროს ინვესტიციას განახორციელებს. ჰილტონ თბილისის მთავარი კონტრაქტორი კი დეველოპერული კომპანია BBC, სამშენებლო პროცესს კი მენეჯმენტს ბრიტანული კომპანია BHP გაუწევს, რაც მთავრობის ხელმძღვანელის თქმით უმაღლესი სტანდარტების დაცვის გარანტი უნდა იყოს. ამ ეტაპზე პროექტის თანახმად 150 ახალი სამუშაო ადგილია შექმნილი, საერთო ჯამში კი 500-მდე ადამიანი დასაქმდება. წელს საქართველოს აზერბაიჯანიდან ბუნებრივი აირის იმპორტის 2,679 მილიარდი კუბურ მეტრამდე გაზის გადაცემა დაგეგმილი. ამის შესახებ აზერბაიჯანულ მედიასთან სოკარ ენერჯი ჯორჯიას გენერალურმა დირექტორმა მაჰინ მამედოვმა განაცხადა. მისი განმარტებით 2017-ში აზერბაიჯანმა საქართველოს 2,2 მილიარდი კუბური მეტრი ბუნებრივი აირი მიაწოდა. მანამდე კი აღნიშნა, რომ აზერბაიჯანის გაზი საქართველოს ორი გასადენის საშუალებით მიეწოდება: სამხრეთ კავკასიური მილსადენით და აზერბაიჯანის მთავარი მაგისტრალური გასადენით. 2018 წლისათვის საქართველოს ბუნებრივი აირის ბალანსში აღარ არსებობს რუსული გაზი, ამიტომ მოცულობები აზერბაიჯანული იმპორტით უნდა ჩანაცვლდეს, აღნიშნავს სოკარ ენერჯი ჯორჯიას გენერალური დირექტორი. ვისოლა ჯგუფის პრეზიდენტის განცხადებით არსებულ გამოწვევებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ლარის კურსია. მისი თქმით, ამის შესახებ პრემიერთან შეხვედრა ისესაც ისაუბრეს, დააფიქსირეს პოზიცია და ხელისუფლებას აღნიშნეს, რომ არ ნაკლებ ესმის სწორედ ამ პრობლემის მნიშვნელობა. შეგვიძლია გითხრათ, თქვა ლარის კურსთან მიმართებაში ეს თითოეული ჩვენთან გალის პრობლემაა, გასაგებია და ბუნებრივი ხელისუფლებას არ ნაკლებ ესმის ჩვენზე ეს პრობლემა, ამაზე ქონდა საუბარი. პრობლემატურია თუ არა ლარის კურსი, ამას დღევანდელი მიმოხილვიდან უკვე გიორგი გვეტყვის. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურდა და 2 ლარი და 59 თეთრი შეადგინა. გამყარდა ევრო, გაუჭირდებოდა 3 ლარი და 10 თეთრი ღირს, თურქული ლირა 66 თეთრზეა მყარად, ფუნტის ყიდვა თუ დაგჭირდებათ 3 ლარი და 52 თეთრი მოიმარაგეთ. დოლარი ლარის წყვილის პოზიციებზე გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც ბრძანა, რომ მიუხედავად ეროვნული ვალუტის ბოლოდროინდელი გამყარების ტენდენციისა წამოვიდა ეგზოგენური ფაქტორები, რომელიც ამ სავალუტო მოქმედებს, ბოლომდე აღმოფხვრილი არ არის. 2017 წლის დეკემბერში წლიური ინფლაცია 6.7% შეადგინა, რომელშიც ერთჯერადი ეგზოგენური, ანუ მონეტარული პოლიტიკისაგან დამოუკიდებელი ფაქტორების
გავლენა ინფლაციის მაჩვენებელზე დაახლოებით 2.9% პუნქტი იყო. არსებული პროგნოზით წლიური ინფლაციის მაჩვენებელი 2018 წლის პირველი თვეების განმავლობაში შემცირდება და წლის განმავლობაში საშუალოდ მიზნობრივ დონესთან ახლოს იქნება. მონეტარული პოლიტიკის შემდგომი გადაწყვეტილებები დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად სწრაფად განეიტრალდება ფასებზე ზრდის მიმართულებით მოქმედი ფაქტორები. 2018 წელსაც გვაქვს ინფლაციაზე მოქმედი ეგზოგენური ფაქტორები. კერძოდ 2018 წლის განმავლობაში ინფლაციის მაჩვენებელზე აისახება იანვრიდან ადმინისტრირებული ფასების, ელექტროენერგიასა და წყალზე ტარიფებს გულისხმობს ზრდა, რომლის გავლენა დაახლოებით 0.3% პუნქტია. სამაგიეროდ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ბრძანებს, რომ ქართული ბაზრისთვის მნიშვნელოვნად მსხვილი გარიგება, რომელიც სილქნეთის მიერ ჯეოსელის შესყიდვას გულისხმობს, ლარის კურსზე გავლენას არ იქონიებს, რადგან მიუხედავად იმისა, რომ გარიგება დოლარშია, თანხობრივად გამოსახული ვალუტის კონვერტაცია მის თქმით სავარაუდოდ არ უნდა მოხდეს. ეს კომენტარები კობა გვენეტაძისგან მონეტარული პოლიტიკის გუშინდელ ხდომაზე გაკეთდა, რომელიც რუსთავში შედგა და საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი და თელარაგელანტიას დააკვდა რა 7 და 25% შეინარჩუნა, როგორც მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა განაცხადა, არსებული პროგნოზით წლიური ინფლაციის მაჩვენებელი 2018 წლის პირველი თვეების განმავლობაში შემცირდება და წლის განმავლობაში საშუალო მიზნობრივ დონესთან ახლოს იქნება. მისივე თქმით, ინფლაციაზე გავლენას კომუნალური გადასახადების ტარიფების ცვლილება იქონიებს. ინფლაციას ნავთობის ფასების ცვლილებაც უნდა მივაბართ. მოდი ჯერ საერთაშორისო ბაზრით დავიწყოთ. თან წლის დასაწყისიდან ნავთობის ფასი ლონდონის Continental Exchange Futures Europe-ის სანავთობო ბირჟაზე $70 ნიშნულს გადასცა, რაც ბოლო წლების მაქსიმალური მაჩვენებელია, თუმცა ბოლო 2 დღე არის, რაც ნავთობის ფასმა კვლავ შემცირება დაიწყო და დღეს მისი ღირებულება დაახლოებით $69 უტოლდება ბარელზე. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით, ნავთობის ფასის ბოლო დღეებში დაფიქსირებული კვლევების ძირითადი მიზეზი კი აპის, ანუ ამერიკის ნავთობის ინსტიტუტის პროგნოზი გახდა ნავთობის მარაგების ზრდასთან დაკავშირებით და შტატების დოლარის გამყარება გლობალურ სავალუტო ბაზარზე ყველა ვალუტასთან მიმართებაში. ბოლო თვეებში ასევე ფიქსირდებოდა ნავთობის სტაბილურად მაღალი ფასები, რაც ძირითადად განპირობებული იყო ოპეკ+-ის წევრთა მიერ ნავთობის მოპოვების შემცირების შეთანხმების გაგრძელებით და მისი პირობების მკაცრად შესრულებით. როგორც ცნობილია, 2016 წლის ბოლოს ოპეკის წევრებმა და რამდენიმე არაწევრმა ქვეყანამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამის შესახებ საქმიანობაშიც არაერთხელ გვისაუბრია, რომ ნავთობის ყოველდღიური მოპოვების კვოტების 1,8 მილიონი ბარელით შემცირებასთან დაკავშირებით შეთანხმებულიყვნენ. ეს შეთანხმება დაიდო 2017 წლის პირველი 6 თვის ვადით, რომელიც შემდგომ უკვე გახანგრძლივდა. 30 ნოემბერს გამართულ შეხვედრაზე ასევე მოხდა ნავთობის მოპოვების შემცირების შეთანხმების კიდევ ერთხელ 9 თვით გაგრძელება და ეს 2018 წლის ბოლომდეა შესაბამისად შეთანხმებული. აი, რაც შეეხება საერთაშორისო ფასებს ნავთობპროდუქტებზე, მადლობა ანას. S&P Global პლაცის მიხედვით, რომელიც მიხედვითაც იდეაში ხორციელდება საქართველოში საწვავის იმპორტი, ბოლო 2 დღის განმავლობაში ნავთობის ფასის კლების კვალდაკვალ მცირდება, თუმცა მთლიანობაში იანვრის თვეში ბენზინის საერთაშორისო ფასი გაზრდილია დაახლოებით 32% ტონაზე. და დღეისთვის შეადგენს $654.25 წადია ტონაზე. ხოლო დიზელის საერთაშორისო ფასი გაზრდილია დაახლოებით 21%-ით და დღეისთვის $607.25 შეადგენს ტონაზე. რაც შეეხება საქართველოს საწვავის საცალო ქსელს, იანვარში მოხდა საწვავის ფასის კლება ბრენდირებულ ავტოგასამართ სადგურებზე საშუალოდ 2-დან 5 თეთრამდე ლიტრ საწვავზე. აი, როგორია დღეისთვის საწვავის საშუალო საცალო ფასები საქართველოს საცალო ქსელში ბრენდირებულ გასამართ სადგურებზე შეგიძლიათ გრაფიკაზე ნახოთ და დეტალურ ინფორმაციას კი უკვე BMG-ზე იხილავთ. ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით ანა მაპრიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი ჰაერის მასებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით უღრუბლიანობის მომატებაც და დასავლეთ საქართველოში დღის პირველ ნახევარში უმეტეს რაიონში იწვევს მთაში კი მოთოვს. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან იქნება ნალექი, მთაში კი თოვლის სახით. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი ზოგიერთ შემთხვევაში. სოხუმში იწვიმებზე 7 გრადუსი იქნება, ბათუმშიც იწვიმებს ოღონდ 10 გრადუსია მოსალოდნელი, ქობულეთში წვიმასთან ერთად 8 გრადუსს ელოდებიან და ფოთში 7 გრადუსს და რა თქმა უნდა აქაც წვიმს. ქუთაისში წვიმა მოსალოდნელი და 6 გრადუსი, ზუგდიდში 7 და ოზურგეთში 8 გრადუსი, ამ ორივე შემთხვევაში წვიმას ველოდებით. ონში მოთოვს და 2 გრადუსი იქნება, გორშიც მოთოვს და 4 გრადუსი იქნება, ცხინვალში მცირე თოვლია ნავარაუდები და 4 გრადუსი, მარნეულში კი 7 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. რუსთავშიც ანალოგიური ამინდი იქნება დღის განმავლობაში. ახალციხეში კი მოთოვს და გაყინავს 0 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომშიც მოთოვს და 1 გრადუსი იქნება. ბაკურიანში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, თუმცა განსაკუთრებით ცივა და -3 გრადუსი დაფიქსირდება. ხოთაშორის ზუსტად ისეთივე ტემპერატურული მაჩვენებელი იქნება ახალციხეში, როგორც ამ შემთხვევაში. სტეფანწმინდაშიც -3 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც მცირე თოვლი. თელავს რაც შეეხება, აქ 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. დედაქალაქის მაცხოვრებლებისათვის შემიძლია მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ გაერთ უკვე მოყინულია გზები, ფრთხილად უნდა იყო და განსაკუთრებით ადრეანს უნდა მოემზადოთ იმისათვის, რომ ნელა გადაადგილდეთ და შესაბამისად დანიშნულების ადგილამდე უსაფრთხოდ მიხვიდეთ. დღის განმავლობაში კი უმეტესად უნალექო ამინდი გველოდება, ღრუბლიანობა მოიმატებს, დრო გამოშვებით ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი იქროლებს და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება. მადლობა ანას. მადლობა ტრადიციული წარდგენისთვის და პარტნიორობისთვის. გავიდეთ რეკლამაზე. სულ რამდენიმე წუთში ჩვენ უკვე ვიწყებთ სტუმრების მასპინძლობას საქმენი დილის სტუდიაში. თქვენ კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებულ დღეს და ცხადია დარჩით პირველად, სადაც რეკლამაც კი შთამბეჭდავად საინტერესოა. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. Android-ის უახლესი სისტემა. 8 მეგაპიქსელიანი ძირითადი და წინა კამერა. შეიძინე Nokia 3 ონლაინ მაღაზიაში გოლეთიანი წერტილიჯი. მხოლოდ 405 ლარად. ლუკოილი. უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი. სისწრაფის ფორმულა. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გათავისუფლებენ. როდესაც დასაქმება შეუძლებელია. როდესაც მომსახურებაზე უარს მეუბნებიან. როდესაც არ მაქვს დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება. როდესაც არ მაძლევენ ჩემს შვილთან დარჩენის უფლებას. საქართველოს კანონმდებლობით დისკრიმინაცია აკრძალულია რასის, კანისფერის, ენის, სქესის, ასაკის, მოქალაქეობის, წარმოშობის, დაბადების ადგილის, საცხოვრებელი ადგილის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, რელიგიის ან რწმენის, ეროვნული, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, პროფესიის, ოჯახური მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობისა და გამოხატვის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების ან სხვა ნიშნის გამო.
სასხლის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. BMG წარმოგიდგენთ. როგორ შეცვალა ციფრულმა ტექნოლოგიებმა ბავშვების ცხოვრება და შესაძლებლობები, ინტერნეტ სივრცე და მსოფლიოს ბავშვთა მდგომარეობა. IDFI-ის საინტერესო გზამკვლევი და UNICEF-ის კვლევის შედეგები. თეონა ტურაშვილი, IDFI-ის მედია, ინტერნეტ და ტელეკომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი და მაია ქურციკიძე, UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი, ნარატივით. ხატვარი გოგონა გორიდან, რომლის შემოქმედებითაც ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ინტერესდებიან. ბევრი პროექტი და გამოფენა. ხატვარი მარიამ შაქარაშვილი, ნარატივით საინტერესო პროფესიულ გზაზე. ეს ქალების ნარატივია, ღვანცა ლაღიძესთან ერთად. დასრულებული და დაგეგმილი მშენებლობები ქვეყნის მასშტაბით რა ტიპის ობიექტებისთვის იყო საინტერესო 2017 წელი უახლესი მონაცემები საქმის კურსში. მოსახლეობის რამდენი პროცენტი უჭერს მხარს საბანკო მომსახურების გაციფრულებას, საბანკო მომსახურების გაციფრულების ციფრები და ფაქტები, Mastercard-ის კვლევის შედეგები ჩვენს ეთერში. მორიგი შეხვედრა ბიზნესთან, კერძო სექტორის 50-მდე წარმომადგენელი და ქართული კომპანიების პერსპექტივები უცხოური ბაზრების მიმართულებით. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში, ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი, მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი, ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი, რეაქცია, 4შაბათი, პოლიტმეტრი, 5შაბათი, ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება? ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers.
გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. დღეს წიგნის საჯაროდ კითხვის დღეა. საქართველოს მსოფლიოს ამ ტრადიციას მესამედ უერთდება და ამის ინიციატორი საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია. მათი მიზანია ჩვენი ქვეყანაც აქტიურად შეუერთდეს საერთაშორისო ინიციატივებს და გახდეს მსოფლიოს ამ მასშტაბური ღონისძიების ნაწილი. პირველი თებერვლის გეგმებზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად და მასპინძლობთ თინათინ ბერიაშვილს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის დირექტორს. მოგესალმებით. მადლობა დილიდან სტუმრობისათვის. საინტერესო დღე გველოდება წინ და როგორი იქნება პირველი თებერვალი მესამედ უკვე საქართველოში. მოგახსენებთ, ძალიან გვეხარია, რომ 3 წლის წინ, როდესაც პირველად ეს ინიციატივა შემოვიტანეთ, ძალიან ველოდებოდით და ძალიან დამოკიდებული ვიყავით საზოგადოების გამოხმაურებაზე და იმაზე, თუ რამდენად აყვებოდნენ ამ ინიციატივაში, იმიტომ რომ თავისი ფორმატით ეს არის ძალიან თავისუფალი ღონისძიება, ძალიან დამოკიდებული ხალხის ჩართულობაზე. ეს არის მთავარი პრინციპი და გვეხარია, რომ წლიდან წლამდე ამ დღის ცნობადობა იზრდება, ხალხის ჩართულობაც იზრდება და ჩვენი განსაკუთრებული ფოკუს ჯგუფი არის ახალგაზრდები და მოსწავლეები, რომლებთანაც ვფიქრობთ, რომ აი ავტორების უშუალო ინტეგრაცია და მათ ინტერაქცია უფრო სწორედ და პირადი კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოუნდეთ უფრო მეტად კითხვა, ერთმანეთთან უფრო მეტად იყოს ეს თემა სალაპარაკო და გახდეს აქტუალური მათი ცხოვრების ნაწილი. რამდენად არის მათგან რეაგირება ისეთი, როგორცაც თქვენ ელოდებით და სულ იმაზე უკეთესია ხოლმე, ვიდრე რასაც ჩვენ ველოდებით. ანუ რეალურად ამ დღეს აქვს ერთი მთავარი პრინციპი, რომ არის ძალიან თავისუფალი ფორმატი. როდესაც ძირითადმა ორგანიზატორმა ლიტურალმა დაამკვიდრა ეს ტრადიცია და თავად საერთაშორისო მასშტაბითაც არ არის ძალიან ძველი ტრადიცია ეს 8 წელია თუ არ ვცდები, რაც ორგანიზდება და ჩვენ უკვე მესამედ უერთდებით. აქ მთავარი პრინციპი ის არის, რომ ნებისმიერ ადამიანს ამ დღეს, აი როგორც არის დედამიწის დღე მაგალითად და ყველა ადამიანი რაღაც 1 საათით რთავს, თუნდაც რაღაც ელექტროენერგიას და ასე შემდეგ, რომ თავისი ფორმით წვლილი შეიტანოს, დაახლოებით იგივე ფორმატის დღე არის, როდესაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია უბრალოდ ხმამაღლა წაიკითხოს რაღაცა და შეუერთდეს ამ დღეს ასეთი ფორმით. ძალიან გვიხარია, რომ ესეთი ფორმატი განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, წვალების გარეშე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩავთოთ რეგიონები მაგალითად, რომლებიც ბევრ ღონისძიებაში ხოლმე არ არიან ისე აქტიურად ჩართულები იქიდან გამომდინარე, რომ ბევრ სირთულეებთან არის დაკავშირებული, თუნდაც მათთან ფესტივალის ჩატანა, რომლის ორგანიზატორებიც ვართ ჩვენ. ეს ფორმატი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით პირველ რიგში, როგორც წესი, რეგიონებს ვაგებინებთ ხოლმე, რეგიონის სკოლებს, უნივერსიტეტებს და სხვადასხვა ორგანიზაციებს და ამ ეტაპზე 10 რეგიონი არის უკვე, რომელიც აქტიურობს რეალურად. ზოგან შეიძლება აქტორი ჩავიდეს. მაინტერესებს დედაქალაქშიც როგორ ხდება ღონისძიების ორგანიზება, იმიტომ რომ გასაგებია შეიძლება ყველა თავის წვლილი შეიტანოს, მაგრამ თავის მხრივ ღონისძიებები როგორ ორგანიზდება, მოგახსენებთ, ეს არის ნებისმიერ ტიპის აუდიტორია იკრიბება, აი სტანდარტული ფორმატი გვაქვს მაგალითად სკოლაში, სადაც აქტიური სკოლები, რომლებიც გამოთქვამენ ამ ღონისძიებაში მონაწილეობის სურვილს, ორგანიზებენ აუდიტორიას, შეიძლება იყოს ერთი კონკრეტული სადამრიგებლო კლასი, შეიძლება იყოს დაახლოებით ერთი და იგივე ასაკობრივი ჯგუფის რამდენიმე კლასის ბავშვები, რომლებთანაც ან კითხულობს შეიძლება თავად დამრიგებელი, რაღაცა საინტერესო თავისივე შერჩეულ ნაწარმოებს ამ პროცესში ჩვენ აბსოლუტურად არ ვერევით. ეს დისკრეციული ამბავია, რომ შეარჩიონ შესაბამისად, ანუ რა თქმა უნდა მიაქციონ ასაკობრივ ჯგუფს ყურადღება და ჩვენი წვლილი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჩვენ ვაორგანიზებთ ცოცხალი ავტორის ვიზიტს ასეთ სკოლებში. რაც არის ძალიან, ესე ვთქვათ, საინტერესო ნაწილი ამ ღონისძიების, ძალიან ენთუზიაზმით არიან განწყობილი თავად ავტორებიც, ყოველთვის ინდომებენ და მიდიან ამ სკოლებში და ხვდებიან და შემდეგ უკვე აი, როდესაც ჩვენ ვიღებთ უკან ფოტომასალას ამ შეხვედრების შესახებ, ასევე ყველა მსურველთან ვაგზავნით ერთი და იგივე ფორმატით ბანერს, იმისთვის რომ რაღაცნაირად იდენტიფიცირება მოხდეს ამ ლოკაციების, სადაც რეალურად გაიმართა ეს ღონისძიება.
და ბავშვები მით უმეტეს ძალიან ესე ვთქვათ აღფრთოვანებულები არიან ხოლმე როგორც წესი ამ ყველაფერში რამდენად არიან აქტიურები უკვე ის ადამიანები რომლებმაც იმედი მაქვს და გარკვეულწილად პრინციპში ამას ვეთანხმებდით რომ წიგნის კითხვის შედეგად მიაღწიეს იმ წარმატებას რომელიც მათ ცხოვრებაში რაღაც ეტაპზე რაღაცა ფორმით არის დამდგარი ისინი ანუ ახალგაზრდების მიღმა რამდენად არიან ნაკლებად ალბათ ეს იმის ბრალიც არის რომ ჩვენი ფოკუს ჯგუფი იყო პირველ რიგში ეს რომელიც შევარჩიეთ გულწრფელად რო ვთქვა ეს სკოლები უნივერსიტეტები და ასე შემდეგ მაგრამ ჩვენ ყოველთვის ორგანიზაციებსაც ვუგზავნით ხოლმე ამ ინიციატივის შესახებ ინფორმაციას და გვაქვს ხოლმე გამოხმაურებები გარკვეულწილად ვერ ვიტყვი რომ საერთოდ არანაირი ეს არ არის რა ქვია სახელმწიფო ორგანიზაციებიც არიან მათ შორის რომლებიც ერთვებიან გარკვეული ფორმით ამაში და იგივე კერძო ბიზნეს ორგანიზაციებიც თუმცა აი როგორც გეუბნებით უშუალოდ ჩვენი ჩართულობით უფრო მეტად ეს ხდება სკოლებში ამ ეტაპზე ჩვენი მხარდამჭერი არის თბილისის მერია მინდა მათ მადლობა გადაუხადო პირველივე წელს ხარში დაგვიდგნენ იმისთვის რომ ჩვენ ეს ინიციატივა დაგვემკვიდრებინა და შემდეგში უკვე გაგვევითარებინა და ძალიან კარგი ტემპი გვაქვს ამისთვის აღებული და ვფიქრობ რომ მომავალში კიდევ და კიდევ უფრო მასშტაბური გამოდის 10 რეგიონი პლუს დედაქალაქში რამდენიმე ლოკაცია დედაქალაქში 31 სკოლა სადაც რეალურად მიდის ავტორი გარდა ამისა არის კიდევ სკოლები რომლებიც ცოტა უფრო დაგვიანებით შემოუერთდნენ და აქედან გამომდინარე მათთან ასეთი ფორმით დაგეგმვა ვერ მოხერხდა, მაგრამ არიან რომლებიც თავისით აორგანიზებენ. დაახლოებით 7 უნივერსიტეტი არის დამატებით ჩართული. ასევე ღონისძიებები იმართება უკვე ცოტა სხვა აუდიტორიისთვის ბიბლიოთეკებში, მედიათეკების ტერიტორიაზე. სულ 50-ზე მეტი ლოკაცია. აი ესე ოფიციალურად სადაც აი ავტორი მიდის, სადაც 50 ავტორი მიდის ესე იგი. დაახლოებით 50-მდე ავტორი მიდის. ავტორებზე რო გითხრათ, ეს არიან ძალიან განსხვავებული ტიპის ავტორები, სამწუხაროდ ჩემთვის რთული იქნება რომ ჩამოვთვალო ყველა და მით უმეტეს გითხრათ ვინსად მიდის. თუმცა ნახევარზე მეტი კი ვიცი ზეპირად, მაგრამ უბრალოდ აქ რისკია იმის რომ ვინმე არ გამომჩეს და შემდეგ ვინმეს არ ვაწყენინო აქედან გამომდინარე. ამიტომ შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე აი უშუალოდ სკოლებში და ასე მიმავალი ავტორები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს Facebook გვერდზე საქართველოს წიგნის გამომძამართა და გამავრცელებელი. კი, შეგიძლიათ რომ შეუერთდეთ, იმიტომ რომ არის ისეთი ღონისძიებები, როგორია ბიბლიოთეკებში და მედიათეკებში, რომლებიც რეალურად საჯაროა და სწორედ ესეთი დაინტერესებული აუდიტორიისთვის არის დღის მანძილზეც და ასევე უნდა მოგახსენოთ, რომ ძალიან საინტერესო გვაქვს ხოლმე როგორც წესი დახურვის ღონისძიება, რომელიც ასევე როგორც წესი არის საკმაოდ ხალხმრავალი. ტრადიციულად 3 ავტორია, რომელიც უკვე დახურვის ღონისძიებაზე 7-ის ნახევარზე მწერალთა სახლში საჯაროდ კითხულობს და აი ამ 3 ავტორს დაგისახელებდით უბრალოდ ესე რომ ეს არის გელა ჩარკვიანი, ალეკო შუხლაძე და გიორგი კეკელიძე, რომელიც დარწმუნებული ვარ კარგად იცის ჩვენმა მაყურებელმა და ვისაც სურვილი ექნება ვიწვევთ მწერალთა სახლში რომ ამ 3 ავტორის საჯაროდ კითხვას დაესწროს. ასევე ძალიან საინტერესო ტრადიცია დავამკვიდრეთ პირველივე წელიწადს ჩვენ, როდესაც ამ დახურვის ღონისძიებაზე ამ დღესთან დაკავშირებით ყოველწლიურად ვაჯილდოვებთ წლის წიგნის კომაქს. ესეც არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ტრადიცია. სწორედ იმიტომ, რომ წავახალისოთ ადამიანები, რომლებიც არ არიან უშუალო მონაწილეები აი ამ სექტორის, ან ყოველ შემთხვევაში ეს არ არის მათი ძირითადი საქმიანობის სფერო. გამოყვოთ ეს ადამიანები და რაღაცნაირად მადლობა უთხრათ მათ. ანუ აქ ვგულისხმობ ადამიანებს, რომელთა ძირითადი საქმიანობაც არ არის წიგნთან დაკავშირებული, მაგრამ ისინი ძალიან აქტიურობენ და პრობონო თუ რაღაც ენთუზიაზმის საწყისებზე აკეთებენ რაღაცა ნებისმიერი ტიპის აქტივობას იმისთვის, რომ წიგნის კითხვის პოპულარიზაციას შეუწყონ ხელი. მაგალითად, ლეონ ბერძენიშვილი იყო ერთ-ერთი ასეთი ცოტა რომ მივახვედრო აუდიტორიასაც რას ვგულისხმობ. რა ტიპი ბინარიან კომაგები. ხო, როგორი ადამიანი უნდა იყოს კომაგი, თუმცა ეხლა ლევანდელს ბუნებრივია ვერ დაგისახელებთ, მაგრამ საღამოს უკვე ეს ამბავი გასაჯარო. ყოველ წელს თითო კომაგი, ხო? კი, ვინ არჩევს ამ კომაგს? ხო, ეს საკმაოდ რთული პროცედურაა, მინდა გითხრათ, ასოციაციას, ანუ გამომცემლთა ასოციაციას თავის სტრუქტურით მართავს მართველი საბჭო თავისთავად, ანუ ეს არის ბორდი ეგრეთ წოდებული, რომელიც შედგება გამომცემლებისაგან, ძირითადად ამ
ორგანოში ხდებიან ესეთი გამომცემლები, რომლებსაც ძალიან მრავალწლიანი გამოცდილება აქვთ ამ სფეროში მუშაობის. შემდეგ უკვე კანდიდატურებს ვიღებთ გარე კონსულტაციების საფუძველზეც ბუნებრივია და მიღებულ კანდიდატურებს ვარჩევთ როგორც ზოგადად დამსახურების მიხედვით, ასევე წლის აქტიურობის მიხედვითაც, თუმცა არ არის მანდ-მაინც ასე დადგენილი. მთავარი კრიტერიუმი არის ის, რაც გითხარით, რომ რეალურად იყოს სხვა სფეროს წარმომადგენელი ძირითადად მაინც და ბევრ რამეს აკეთებს იმისთვის, რომ წიგნს და წიგნის კითხვას ხელი შეუწყოს და შემდეგ უკვე კენჭისყრის საფუძველზე როგორც წესი ირჩევა ხოლმე ასეთი კანდიდატურა. ამბობთ საინტერესო ამბავი და საინტერესო პროცესია. აუცილებლად როგორ დავინტრიგდი. მადლობა თქვენ ამ საინტერესო ამბისთვის და მით უმეტეს უკვე მესამედ ასეთი დღის ორგანიზებისათვის თინათინ ბერიაშვილს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის დირექტორს მასპინძლობდით საქმიან დილაში. წიგნი შეიძლება არ დაიწეროს, მაგრამ სახსა დაფიქრება შეიძლება. სახლი 1 ევროდ, ასეთია იტალიის ერთ-ერთი სოფლის შეთავაზება, რომლის მთავარი უპირატესობა მთები და ადგილობრივი ტრადიციებია. რატომ იზიდავს მოსახლეობას ამ გზით ხელისუფლება და რამდენად ინტერესდებიან ტურისტების შეთავაზებით? დეტალები მარიამ ადამიანის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. A Sicilian village officially recognized as one of the most beautiful in Italy. თუ კი გიოცნებიათ იტალიის პატარა სოფელში კერძო სახლის მეპატრონე გამხდარიყავით ნატრის ახდენის შესაძლებლობას, კუნძულ სარდინიაზე მდებარე ოლოლაი 1 ევროდ გთავაზობთ. თუმცა პირობა ასეთია, მფლობელმა 3 წელიწადში სახლი უნდა გაარემონტოს. ექსპერტების გათვლით კი მეპატრონის რემონტი დაახლოებით 20,000 евро დაუჩდება. ხოლო ეს გადაწყვეტილება უშუალოდ სოფლის მერმა ეფისიო არბაუმ მიიღო, რადგან ბოლო რამდენიმე საუკუნის განმავლობაში პატარა სოფლის მაცხოვრებელთა რაოდენობა 2250-დან 1300 ადამიანამდე შემცირდა. შესაბამისად, ადამიანთა მოზიდვა ამ გზით გადაწყვიტა. მე ვერ დავუშვებ, რომ ულამაზესი სოფელი მოკლეს და უფუნქციოდ დარჩეს. ოლოლაი დიდი წარსულისა და ტრადიციების მატარებელი მხარეა და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მოსახლეობა მოვიზიდო და გავაცოცხლო აქაურობა. მერის ვარაუდით ახალი მოსახლეობის დამატებითა და სახლების გარემონტებით სოფელში სამუშაო ადგილები შეიქმნება, რაც გააცოცხლებს ადგილობრივ ეკონომიკას. ამ დროისათვის უკვე გამოჩნდნენ სახლის ყიდვის მსურველები, თუმცა წინადადებით ინტერესდებიან ძირითადად მთების მოყვარული ადამიანები, რომლებსაც უყვართ სისხლარე და ადგილობრივი ტრადიციები. 1 ევროდ სახლის შეძენით დაინტერესდა მოსახლეობა როგორც იტალიის სხვადასხვა რეგიონებიდან, ასევე საზღვარგარეთიდანაც. ხელისუფლება კი ყველა მყიდველსა თუ უბრალო ტურისტს სიხარულით ეგებება. ჯერჯერობით უცნობია 1 ევროიანი შეთავაზება რა შედეგს მოიტანს და როგორია სოფლის განვითარების სტრატეგია, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მსგავსი აქციები უკვე გაიმართა იტალიის სხვა 3 ქალაქშიც. იქ არა მარტო ბინები იყიდებოდა 1 ევროდ, არამედ არქიტექტურული ძეგლებიც კი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. თავდაპირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ში. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე.
გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხებით ფეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. გუდაური ინ პრემიუმ კლასის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო გუდაურში. BMG წარმოგიდგენთ. როგორ შეცვალა ციფრულმა ტექნოლოგიებმა ბავშვების ცხოვრება და შესაძლებლობები, ინტერნეტ სივრცე და მსოფლიოს ბავშვთა მდგომარეობა. IDFI-ის საინტერესო გზამკვლევი და UNICEF-ის კვლევის შედეგები. თეონა ტურაშვილი, IDFI-ის მედია, ინტერნეტ და ტელეკომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი და მაია ქურციკიძე, UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი, ნარატივით. ხატვარი გოგონა გორიდან, რომლის შემოქმედებითაც ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ინტერესდებიან. ბევრი პროექტი და გამოფენა. ხატვარი მარიამ შაქარაშვილი, ნარატივით საინტერესო პროფესიულ გზაზე. ეს ქალების ნარატივია, კვანძა ლაღიძესთან ერთად. დასრულებული და დაგეგმილი მშენებლობები ქვეყნის მასშტაბით რა ტიპის ობიექტებისთვის იყო საინტერესო 2017 წელი უახლესი მონაცემები საქმის კურსში. მოსახლეობის რამდენი პროცენტი უჭერს მხარს საბანკო მომსახურების გაციფრულებას, საბანკო მომსახურების გაციფრულების ციფრები და ფაქტები, Mastercard-ის კვლევის შედეგები ჩვენს ეთერში. მორიგი შეხვედრა ბიზნესთან, კერძო სექტორის 50-მდე წარმომადგენელი და ქართული კომპანიების პერსპექტივები უცხოური ბაზრების მიმართულებით. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში, ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში 2-ჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების სამყაროების ერთობლივი ток-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩხუბში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვეხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
კერძო სექტორის შენიშვნები და პოზიციები პრემიერთან შეხვედრის შემდეგ. დირსის ინვესტორი საქართველოში ახალი მიმართულების განვითარებას აპირებს. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ ფარმაცევტული საქმიანობის დარღვევის მაკონტროლებელი 883 ღონისძიება გაატარა. პოლონეთის პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ კვირაობით მაღაზიების მუშაობა აკრძალა. ამის შესახებ სააგენტო PAP იუწყება, მისი ინფორმაციით მიღებული კანონი მიმართულია იმისკენ, რომ ვაჭრობის სფეროში დასაქმებულებმა კვირა ოჯახებთან ერთად გაატარონ. კანონის თანახმად გამონაკლისები შეიძლება დაიშვას ინტერნეტ მაღაზიების, აფთიაქების, ბენზინგასამართ სადგურებზე გახსნილი მაღაზიების და პურის საზღვრებისთვის, სადაც პროდუქციის რეალიზაცია გრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს. გარდა ამისა, შობის დღესასწაულის წინა დღეს და ვნების კვირეულის შაბათს ვაჭრობა მხოლოდ 14 საათამდე იქნება ნებადართული. კანონის ასრულება ეტაპობრივად დაიწყება. კერძოდ, მიმდინარე წელს აკრძალვა თვის მხოლოდ 2 კვირაზე, შემდეგ წელს 3 კვირაზე. აი 2020 წლისთვის კი კვირაობით ვაჭრობა საერთოდ აკრძალული იქნება. სოკრაი კონკურენციის სააგენტოს მიერ ნავთობპროდუქტებისათვის ბაზრის ხელახალი მოკვლევის დაწყებასთან დაკავშირებით პირველ კომენტარს BMG-სთან აკეთებს და როგორც ცნობილია, სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით საქმე ხელახალი მოკვლევისათვის კონკურენციის სააგენტოს უკან დაუბრუნდა. სოკარ ჯორჯია პეტროლიუმის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება არ ნიშნავს რომელიმე მხარის გამართლებას, თუმცა ლევან გიორგაძე ამასაც აღნიშნავს, რომ კონკურენციის სააგენტოს დადგმაში ძალიან ბევრი უზუსტობა იყო. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება იყო ზუსტად ის, რომ საკითხი დაბრუნებულიყო კონკურენციის სააგენტოში ხელახალი განხილვისთვის. ანუ არაფერი თავიდან არ დაწყებულა, მეგობრებო, გადაწყვეტილება სასამართლოში არ იყო არც კომპანიის გამამართლებელი, არც კონკურენციის სააგენტოს გამამართლებელი, იყო რომ უკან დაბრუნდეს და თავიდან განიხილოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უზუსტობა იყო დასკვნაში. დირსის ინვესტორი საქართველოში ახალი მიმართულების განვითარებას აპირებს. აზერბაიჯანული კომპანია ES Georgia's დირექტორი შაჰრუნ მოვსუმოვი BMG-სთან ამბობს, რომ ინვესტირება სააგრო სექტორში გეგმავს. ბიზნესმენი ქართული ბიზნეს გარემოთ მაყოფილია და აცხადებს, რომ ქვეყანა სულ უფრო და უფრო ღია და გამჭვირვალე ხდება. საქართველოს მიდის გამჭვირვალობისა და ღიაობის პრინციპით. ბიზნეს გარემო წლიდან წლამდე უმჯობესდება. უკვე 6 წელია საქართველოში ვიმყოფებით, განხორციელებული გვაქვს საკმაოდ დიდი $200 მილიონი ინვესტიცია დირსის პროექტში და ვგეგმავთ სხვა სფეროებში შესვლასაც, როგორიცაა აგროსექტორი. უნდა ვთქვა, რომ თითოეული თეთრი, რომელიც საქართველოში მივიღეთ, ინვესტირდება ისევ საქართველოში. ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს აგროსექტორის მიმართულებით. საუბარია სადგურების მშენებლობაზე, სადაც მოვიყვანთ ბოსტნეულს, როგორიცაა პომიდორი, კიტრი, ბადრიჯანი, ასევე მარწყვი. ეს პროდუქცია განკუთვნილი იქნება როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, ასევე ექსპორტისთვის სპარსეთის ყურის ქვეყნებში, ევროპაში. საქართველოში ვხედავთ ძალიან დიდ პოტენციალს. პარლამენტში საბანკო სექტორისთვის ახალ ცვლილებებს განიხილავენ, მიუხედავად იმისა, რომ კომერციულ ბანკებს კანონით არაპროფილური აქტივების ფლობა უკვე აეკრძალათ, პარლამენტი ამ მიმართულებით საბანკო სექტორის მორიგ ცვლილებას ამზადებს. როგორც დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის წევრი ლევან კობერიძე BMG-სთან ამბობს, ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებით სები ჰოლდინგების დონეზე აკონტროლებს საბანკო სექტორს, თუმცა ამ მიმართულებით მუშაობა გრძელდება. უკვე შეტანილია ძალიან მნიშვნელოვანი თემა ის, რომ მაგალითად ეროვნული ბანკი ჰოლდინგების დონეზეც გააკონტროლებს საბანკო სექტორს, თვლით რომ ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, რომელსაც ჩვენი კომიტეტი საკმაოდ დიდი წვლილი არის სწორედ ამ ნაწილში ეროვნულ ბანკთან ერთად მუშაობის, ეს ერთი და მეორე ჩვენ ვაპირებთ რომ ამ მიმართულებით კვლავ გავაგრძელოთ მუშაობა, იქ დათქმით არის ასევე ჩადებული, ასე ჩვენ გვაქვს მოდი შეთანხმება, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს, ანუ კიდევ უფრო მკაფიოდ განსაზღვრას თუ რას ნიშნავს არაპროფილური ბიზნესები, ამ არაპროფილურ ბიზნესებში რამდენი შეიძლება იყოს საბანკო სექტორის მონაწილეობა დასაშვები და ასე შემდეგ.
პარლამენტი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშესაწყობად კონკრეტული ინიციატივით გამოდის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციებთან შეხვედრაზე კერძო სექტორისათვის არაერთ გამოწვევაზე გამახვილდა ყურადღება. მთავარი პრობლემა, რაც ბიზნესს ყველაზე მეტად აწუხებს, ფინანსებთან ხელმისაწვდომობაა. BMG-სთან დარგობრივი ეკონომიკური კომიტეტის წევრი იაფიანი ფულის მოზიდვაზე მცირე და საშუალო ბიზნესისათვის არსებულ პრობლემებზე, ამიტომ აცხადებს და ამიტომ ის ბანკებს მოუწოდებს, რომ შექმნან განაცილებით ხელმისაწვდომი საბანკო პროდუქტები მცირე და საშუალო ბიზნესისათვის, ვიდრე დღეს არის. გარდა ამისა, ლევან კობერიძე გამოდის ასევე ინიციატივით სახელმწიფო შესყიდვებში მხოლოდ მცირე და საშუალო ბიზნესისათვის დაწესდეს კვოტა და მასში მსხვილი კომპანიების მონაწილეობა ჩაიკეტოს. ბოლო 1 წლის განმავლობაში სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ ფარმაცევტული საქმიანობის დარღვევის მაკონტროლებელი 883 ღონისძიება გაატარა. აქედან 821 შემთხვევაში სამართალდარღვევის ფაქტებია გამოვლენილი. სააგენტოს ანგარიშის მიხედვით დარღვევებს შორის მოხვდა საქართველოს ბაზარზე დაშვების უფლების არ მქონე ფარმაცევტული პროდუქტის მიმოქცევის 33 ფაქტი. ბადერგასული ფარმაცევტული პროდუქტის განადგურების დადგენილი წესის დარღვევის 68 ფაქტი. ფარმაცევტული პროდუქტის შენახვის პირობების დარღვევის 102 შემთხვევა, უკანონო ფარმაცევტული საქმიანობა ავტორიზებული აფთიაქის ნებართვის გარეშე 7 შემთხვევა და ფარმაცევტული პროდუქტის რეალიზაციის დაწყება სააგენტოსთვის საავადმყოფო შეტყობინების გარეშე 104-ჯერ არის აღრიცხული. რეგულირების სააგენტოს უფროსის ბრძანების საფუძველზე ნებართვა გაუქმდა 12 ავტორიზებულ აფთიაქს. ცოტა განსხვავებულ კონტექსტში და მაინც ჯანდაცვაზე გავაგრძელებთ საქმიან დილაში Forbes Georgia's თებერვლის ნომრიდან ინფორმაციებით მომაგრებულ საუბარს. ნინი ლონგურაშვილი გვერდება. ნინი დილამშვიდობისა მასალორმოზე დაყრდნობითაც მცირე მიმოხილვა მომზადდა ამ ხელისუფლების ერთ-ერთ მთავარ მიღწევად არის დასახელებული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას გულისხმობ, როგორია შეფასებები. დილამშვიდობის ანა, მივესალმები საქმიან დილის მაყურებელსაც. მე მერგო პატივი დავაანონსო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სტატია Forbes-ის თებერვლის გამოცემაში ნომერი, რომელიც დახლებზეც კი არ არის და სულ მალე რამდენიმე დღეში გამოჩნდება. თემა რეზონანსულია, აქტუალური და ეხება ყველას. საყოველთაო ჯანდაცვას, რომელიც საყოველთაო არ არის. დეტალებს აუცილებლად წაიკითხავთ, თუმცა მანამდე მოკლედ მიმოვიხილავთ. საქართველოს ხელისუფლება, რომელიც ერთ-ერთ მთავარ მიღწევად საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამას მიიჩნევს, 2017 წელს პროგრამის მთავარი პრინციპი საყოველთაობა მიზნობრივი მიდგომით ჩაანაცვლა. გადაწყვეტილება მიღებულია მიზეზად სოციალურ სამართლიანობასთან ერთად ხარჯების ოპტიმიზაცია დასახელდა, თუმცა დანახარჯის შეკავება მაინც ვერ მოხერხდა. წინასწარ გაწერილი ბიუჯეტი პროგრამას არც 2017 წელს ეყო. 2013 წლამდე ჯანმრთელობის დაზღვევის სახელმწიფო პროგრამით ის ადამიანები სარგებლობდნენ, ვისაც ჯანდაცვაზე ყველაზე ნაკლებად მიუწოდებოდა ხელი. 2013-ში, როდესაც საყოველთაო ჯანდაცვა ამოქმედდა, ის კერძო დაზღვევის მქონე პირებზე არ ვრცელდებოდა. თუმცა, პროგრამის ბენეფიციარებმა კერძო კომპანიებისგან ჯანმრთელობის დაზღვევის ეგრეთ წოდებული დაშენებული პაკეტების შესყიდვა დაიწყეს, რაზეც ჯანდაცვის სამინისტროს შეზღუდვა არ დაუწესებია. რა ხდება დღეს, მაშინ, როდესაც ვარ მაღალ შემოსავლიანი მოქალაქე. ამ შემთხვევაში საყოველთაო დაზღვევა აღარ ვრცელდება, თუ წლიური შემოსავალი 40,000 ლარს აღემატება. თუმცა მათ მშობიარობისა და საკენსტრო კვეთის დაფინანსება უნარჩუნდებათ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საშუალო შემოსავლის მქონე ვარ და თუ მაქვს თვეში 1000 ლარზე მეტი, მაგრამ წელიწადში 40,000 ლარზე ნაკლები. ასეთ დროს საყოველთაო ჯანდაცვის შეზღუდული პაკეტი ვრცელდება და დაბალი შემოსავლის მქონეთა კატეგორიას თუ ვეკუთვნი, ასეთ დროსაც საყოველთაო ჯანდაცვის შეზღუდული პაკეტით ვსარგებლობ, როგორც საშუალო შემოსავლის მქონე მოქალაქის შემთხვევაში, კერძო დაზღვევის მქონე შემთხვევაში კი მხოლოდ გადაუდებელი მომსახურების დანაზღაურება შემინარჩუნდება. ძირითად შემთხვევაში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამამ ექიმის მიერ დანიშნული მედიკამენტების დაფინანსებასაც არ ითვალისწინებს, მხოლოდ მინიმალურად სამკურნალო საშუალებების ხარჯები უფინანსდებათ. მაგალითად, სოციალურად დაუცველებს 50 ლარის ფარგლებში 50%-ით, სოციალურად დაუცველ პენსიონერებს 200 ლარის ფარგლებში 50%-ით და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს 100 ლარის ფარგლებში ასევე 50%-ით.
გასული წლების სტატისტიკური მაჩვენებლები ადასტურებენ, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს საყოველთაო ჯანდაცვის ხარჯების მართვას. მიუხედავად იმისა, რომ პროგრამის ბიუჯეტი ყოველწლიურად მზარდია. 2017 წელს მათი ბიუჯეტი 660 მილიონი ლარით განისაზღვრა, თუმცა პროგრამის რეალურმა ხარჯმა 709 მილიონი ლარი შეადგინა. 2018 წელს კი უკვე პროგრამის ბიუჯეტი 704 მილიონი ლარით განისაზღვრა, რაც სავარაუდოა დღის მდგომარეობითაც კი, რომ ეს თანხა უკვე საკმარისი არც ამ წელს იქნება. რთული მისახვედრი არ არის, რომ Forbes-ის თებერვლის გამოცემაში ჯანდაცვა ერთ-ერთი თემა, რა თქმა უნდა, არ იქნება. მსოფლიო აღიარებით ქავერზე წლის კომპანიის ტიტულის მქონე Nexia International 2.300.000-ზე მეტი შემოსავლით 2017 წელს Forbes-ისთვის აჯამებს და ამბიციურ გეგმებსაც ამხელს. ლიდერბორდები ძლიერი ქალები, ექსკლუზიური ინტერვიუ რეფორმატიქსის ხელმძღვანელთან და ყოველთვის ყველაზე საინტერესო ანალიტიკური სვეტები. თქვენ კი იზღადაგჩენიათ თებერვლის ნომრები დახლებზე ეძებოთ. მადლობა ნინო ვანგულაშვილი, ზარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო მიმოხილვები წინ გველოდება. ამასობაში კიდევ ერთი ამბავი მაქვს ხათაშორის მაყურებლისთვის. თურქი ფეხბურთელი ომერ ფარუქ ქიროღლუ მეორე დივიზიონის კლუბ ჰარაულტასპორში ჩაირიცხა. ამ სიახლით არაფრით დავინტერესდებოდი, მაგრამ დიდი ალბათობითაც სპორტული გამოცემები დაინტერესებოდნენ, რომ არა ის გარემოება, რომთაც გარიგება ბიტკოინის მეშვეობით განხორციელდა. საკარიასპორის ყოფილი ფეხბურთელი ახალ გუნდს სწორედ ვირტუალური ფულის ანგარიშტორების საშუალებით შეუერთდა. ამ სახით გარიგება საფეხბურთო სამყაროში პირველია, პრეცედენტულია, რაზეც ჰარაულტასპორის პრეზიდენტმა თავადაც განაცხადა, რომ ყველა ტელევიზიაში ჩვენზე საუბრობენ და ვამაყობთ, აი ჩვენც ავყევით ყველა ტელევიზიას. ეს ამბავი ცხადია, მოგვაწვინა ზაზა აბაშიძემ და ბექა ვაციკაძემ მათმა რუბრიკამ და აბა ჰებიშებო ჰალდუნ შეჰიტი გვიყურებს და თქვენ იცით. ანა გიორგი, გამარჯობა. ბიტკოინით ნაყიდი ომერ ფარუქ ქიროღლუს ტრანსფერზე მეც დავამატებ რამდენიმე სიტყვას და ვიტყვი, რომ მიუხედავად ამ ინოვაციური მეთოდისა, მისმა სატრანსფერო ღირებულება, რომ დოლარებში მხოლოდ $500 შეადგინა, ყოველ შემთხვევაში დღეისთვის მასში გადახდილი ბიტკოინის ფასი ასე გამოიყურება. ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა კი იანვრის სატრანსფერო ზონის შეფასება იქნება, რაშიც მე და ბექა ვაციკაძე სანდრო ცნობილაძე დაგვეხმარება, ყოველთვის ცნობილი სპორტული ჟურნალისტი, თუმცა ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, იქამდე დელოიტის უკანასკნელ კვლევას გაგაცნობთ, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა გასული წლის ყველაზე შემოსავლიანი საფეხბურთო კლუბების ჩამონათვალი. მაშ ასე ყველაზე მეტი შემოსავალი ტრადიციულად Manchester United-ს დაუფიქსირდა და 676 მილიონი ევრო შეადგინა. სიის სათავეში სწორედ ამ რიცხვით მოექცა. მეორე ადგილზე მადრიდის რეალი 674 მილიონით, ხოლო მესამე ადგილი მისმა მთავარმა კონკურენტმა ბარსელონამ დაიკავა, რომლის შემოსავალმაც 648 მილიონი ევრო შეადგინა. მეოთხე ადგილი მიუნხენის ბაიერნია 558 მილიონიანი მაჩვენებლით. ხუთეული კი კიდევ ერთმა მანჩესტერულმა კლუბმა, ამ შემთხვევაში გვარდიოლას სიტიმ დახურა 527,7 მილიონი ევროთი. მეექვსე ადგილზე ლონდონის არსენალია 487 მილიონი ევროთი, 486 მილიონით კი მეშვიდე ადგილი დაიკავა პარის სენ-ჟერმენმა. მერვე ადგილზე კიდევ ერთი ლონდონური კლუბი, ამ შემთხვევაში აბრამოვიჩის ჩელსი გავიდა, რომლის შემოსავალმაც გასულ წელს 428 მილიონი ევრო შეადგინა. ათეულის უკანასკნელი ადგილები კი ლივერპულმა 424,2 მილიონი ევროთი და ტურინის იუვენტუსმა 405 ევროთი დაასრულა. იუვენტუსი ერთადერთი იტალიური კლუბია, რომელიც ამ ათეულში მოხვდა და გამოსარჩევი არის იმ იტალიური კრიზისის ფონზე, რაც მიმდინარეობს ახლა. ახლა კი შეგვიძლია უკვე გადავიდეთ სტუდიაში პრინციპში და ის სატრანსფერო იანვრის სატრანსფერო პერიოდზე ვისაუბროთ და ამაში ბექალშენ დაგიქმობა ხოლმე. ჩვენიერი სტატისტიკა იყო პრინციპში მანჩესტერმა ბოლოს რეალი უსწრებდა, როგორც ვიცით და წელს გადაუსწრო შემოსავლებით. ახლა შემოსავლებზე რო ვისაუბროთ, საკმაოდ დიდია, იქ ზოგიერთი ძირითადად ინგლისური კლუბები არიან და შესაბამისად ისინი, ვინც სატრანსფერო ფანჯრის დროსაც ძალიან აქტიურობენ და ყველაზე დიდ თანხებს იხდიან ფეხბურთელებში. მაგრამ მაინც ქართული ამბებით რო დავიწყო, სანდრო რა ხდება, იყო თუ არა გამორჩეული იანვარში, თუ ან ქართული კლუბების მიერ დამატებული ფეხბურთელები, ან ქართული ფეხბურთელები, რომლებიც ევროპაში ან ქვედა დივიზიონებში, აზიაში წავიდა. მშვიდობისა ყველას, ზაზამ ჩამოთვალა ათეული, ეს ათეული კიდე ერთი ათეულით რო გავაგრძელოთ, კიდე ერთი და კიდე 10 ათეულით რო გავაგრძელოთ, ქართულ კლუბს საერთოდ ვერ აღმოვაჩენთ ამ ჩამონათვალში. ტრანსფერებს რაც შეეხება, ყველაზე მაგარი რაც მოხდა იყო ვაკო გვილიას გადასვლა ლუცერნში, შვეიცარიულ კლუბში და ეს არის ყველაზე კარგი ამბავი.
ძირითადად ქართველი ფეხბურთელი ერთადერთი კარგი ამბავი. ხო, ერთადერთი კარგი ამბავი, ხო. ინტრიგნულად. ალბათ მაინც ერთადერთი კარგი ამბავი, იმიტომ რომ ძირითადად ფეხბურთელები მიდიან მეორე ხარისხოვან, არ შვეიცარია არის, მაგალითად პირველ ხარისხოვანი საფეხბურთო ქვეყანა, მაგრამ როგორც ქვეყანა მაინც არის პირველ ხარისხოვანი და ძირითადად მიდიან მეორე ხარისხოვან საფეხბურთო ქვეყნებშიც და ისედაც მეორე ხარისხოვან. და მეორე ლიგებშიც იყო. და მეორე ლიგებში, ხო. ძალიან გულსატკენი არის ის, რომ მაგალითად საქართველოს ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი წავიდა ჩეხეთის ერთ-ერთ აუტსაიდერში, ანუ მოთხოვნილება შესაბამისად ხვდებით როგორიც არის ქართულ თავისუფლად ვაკოგვილიაც აუტსაიდერში წავიდა ბოლოდან მეორე ადგილზეა ლუცერნი შვეიცარიის ჩემპიონატში თუმცა მაინც კარგია დასავლეთ ევროპაში ხო მაგრამ იმედია რომ არ გავარდება და მომავალ სეზონში შანსი აქვს არ გავარდეს პრინციპში ლუცერნი ხა ის პოზიციაზეა აი რაღაცა რომ არ დავითქუნო ძალიან ტრანსფერებზე გადავით რომელიც ზოგიერთი განხორციელდა შევეშვით ასე ვთქვათ ქართულ ტრანსფერებს როცა იქნება კარგი ტრანსფერები მაგაზეს გავამოხულებთ ყურადღებას ცუდზე სასაუბრო ასე ბევრია და დღეს არ გვინდა ისეთი ტრანსფერები რომელიც იანვარში მოხდა გამორჩეული რომელი იყო ბევრი იყო რამდენიმე იყო რომელიც ასე ვთქვათ გადაწყვეტს ამა თუ იმ გუნდის მომავალ თამაშს ალექსის სანჩესი წავიდა არსენალიდან დაემატა ხვითარიანი რომელი იყო გამორჩეული ასე ვთქვათ ტრანსფერი და რომელმა კლუბმა იაქტიურა შემწყვალზე მეტი ну барселонამ აიხთინა თავისი გულის წადილი და ნახევარწლიანი ბრძოლის მერე ლივერპულთან წაართვა როგორც იქნა ხო გამოფტყნა ხელიდან ფელიპე კოუტინიო და დაუжда 158 მილიონი ფუნტი. მე მოკლედ თავის კოუტინიომაც აიხთინა ოცნება და ლივერპულმაც აიხთინა, იმიტომ რომ 150 მილიონი ხიდა. სამაგე ვინ-ვინ ყველა დარჩა ბედნიერი. რასაც ვერ ვიტყვი ალექსის სანჩესთან მიმართებაში, იმიტომ რომ არსენალმა რეალურად დაკარგა. და დაკარგა ძალიან მაგარი ფეხბურთელი, რომელთანაც ცდილობდა კონტრაქტის გაფორმებას. კონტრაქტს აუფორმებდა ალექსისი და ხომ თლათოფასოდ გაშვებას ზაფხულში გადაწყვიტა რომ გაუშვას მიზერულ ფაქტს. ობამეიანგი დაიმატა ხო გაოფიციალურად. კი, ობამეიანგი დაიმატა. იქ ძალიან ჩახლართული სიტუაცია იყო. ანუ მანჩესტერში წავიდა, იუნაიტედში წავიდა ალექსისი, ამან დაიმატა ობამეიანგი, ჟირო წაიყვანა ჩელსიმ და ბაჩუაი წაიყვანა ობამეიანგის ყოფილმა კლუბმა. ხო, სუპერ მარიო ითამაშეს და ბოლო-ბოლო ყველა მივიდა დედოფალთან. არსენალის გარდა. მან ერთი საკითხია კიდე მე შემთხვევაში მაყურებლებს ვეთქვი რომ ალექსის სანჩესი რომელიც გადავიდა მანჩესტერში კვირაში ანაზღაურების სახით მიიღებს 500,000 ფუნტს რაც არის რაც წარმოუდგენლად დიდი შედეგი და ამ შემთხვევაში ქართულ მაწილს არჩევა და თელი კლუბის ხო პრემიერ ლიგაში. კი, ყველაზე მაღლა ანაზღაურებადი გახდა და სანდრო ეს მაინტერესებს დინამიკა საერთოდ ერთის რო კიდევ ერთი ტრანსფერი განხორციელდა რომელიც 100 მილიონიან ზურგს გადაწყდა და კოუტინიოს სახით მეორე ხელ ამ ხელახელფას 500,000 კვირაში რაც წარმოუდგენლად დიდი არის საითმეტის ფეხბურთია. არის რაიმე ლოგიკური ჩარჩო უკვე ეს თუ გაცდა. ბევრი ამაზეც საუბრობს და ზაფხულ შეუძლები თუ არა კიდევ გავსავას არანორმალურ მოვლენებს რომელიც აი 5 წლის წინ წარმოუდგენელი იყო პრინციპში. გაცდა უკვე ყველანაირ ჩარჩოს და ანუ ჩემი გადასახედიდან იცი როგორ არის აგორდა აი ზვირთივით წამოვიდა რა უკვე ამას ამ პროცესს თუ ხელოვნურად არ ჩაერია UEFA და FIFA ხო ამ პროცესს გაჩერება იქნება წარმოუდგენელი მე და შევსაუბრობდით ხო გარეთ სანამ ეთერში შემოვიდოდით რა კრიტერიუმით ფასდება ალექსის სანჩესის შრომა იმიტომ რომ იგი დაქირავებული ჩვეულებრივი დაქირავებული ადამიანია რომელიც დაიქირავა კლუბმა რა კრიტერიუმით აფასებს ეს კლუბი ალექსის სანჩესის შრომას რომ აძლევს 500,000 ფუნტს კვირაში ეს ჩემთვის ხდება აუხსნელი აბსოლუტურად ანუ რა უნდა გააკეთოს ადამიანმა ამის ფასი ხო ანუ გუშინ მაგალითად მე უყურე ტოტენჰემი მანჩესტერი იყო და არაფერი ალექსის სანჩესს იქ 500,000-ის კვირაში არ გაუგეთებია. მანჩესტერის გულში მატკივრები იმასაც იტყვიან რომ აქეთ უნდა წაართვა ახლა გულშინდელი თამაშის მერე ის მთლიანი ხელფასი თუ არა ნახევარი მაინც, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, ხო? იგივე კოუტინიოს ტრანსფერი რომელიც არცდა უკვე 100 მილიონი 150 მილიონსაც აცხადებს 150 მილიონსაც აცხადებს ხო 158 მილიონი ფუნტი არის გაცილებით შესაბამისად ანუ ეს არის პროცესი უკვე რომელიც წინააღმდეგაც არ ვიცი მე გარკვეულ ზღვარი ჭერი უნდა დააწეს UEFA-მ ან სახელმწიფოს ან როგორ შეიძლება საქართველოს კონტექსტში მოდი კიდე ერთხელ შევეხოთ იმ ხრივ რომ აი გლობალურ ბაზარზე როცა მართლა ამხელა თანხები არის
საქართველოს მათ შორის და ჩვენ ხელა ქვეყნებმა რა უნდა გააკეთონ, იმიტომ რომ იმდენად დაჩაგრულები არიან და იმდენად ეს უკანა პლანზე არიან, რომ საერთოდ აზრი აქვს თუ არა რამეს აკითხონდაც მემდივარ რომ სანჩესის ნარფებურთელი იყიდო მე მგონი. ანუ წარმოვიდგინე სანჩესის ხელფასი რაც არის კვირაში ის ქართულ კლუბს ყოფნის მთელი სეზონის განმავლობაში ერთ ფეხბურთელის ერთი კვირის ხელფასი რომ რაღაც ის არის რა. ხო, ნუ ეხლა სანჩესის თამაშზე რო შევადაროთ უკან წართმევაზე ტეო ოლკოტი გადავიდა ხო ევერტონში და ეხლა იმას არ აქვს 500,000 მაგრამ გუშინ გოლი პლუს პასი აქვს ორ თამაშში, ანუ პირველ თამაშში შედეგიანი განაცემა გაკეთა გუშინ გოლი გაიტანა. და ანუ ღირებულებით არ განესაზღვრება ხო რეალურად ხა ანდრე გომეში ბარსელონამ რო წაიყვანა, ისთვის წაიყვანა ჯერ დღემდე ვერ ხვდები ახლა ბარსელონის შემატკივარი ვარ, მაგრამ ნუ ამდე 35 მილიონი გადაიხდა და მაშინ ანუ მსგავსი თანხით 35 მილიონით რეალურად წლების წინ იყიდებოდა, რა ვიცი, ზიდანი და მე მივხვდი ყველაზე უცნაური ტრანსფერი რომელი იყო წელს სპორტში რაც განხორციელდა, ეხლა უცბად მივხვდი ჭიკაიძის გადასვლა ფედერაციაში, ვიცე-პრეზიდენტად, მაგაზე უცნაური ტრანსფერი მქონი. ფულიც არის გადახდილი. ფული არა, ხელფასია გადახდილი. ხო და ან თუ ტრანსფერების თემას გავაგრძელებთ. ტრანსფერების თემას გავაგრძელებთ. იყო ერთი გვახსოვს ყველას ალბათ, ხო? იყო მცდელობა UEFA-ს მხრიდან ამის დარეგულირების, ანუ მექანიზმი შემოიტანეს, რომ იმდენი უნდა დახარჯოს, რამდენსაც გამოიმუშავებს. ეხლა ახალ ლეველზე არის ანასრულები, ანუ გაყიდული და ნაყიდი ფეხბურთელების ფასი არ უნდა განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან 100 მილიონითო. ანუ ამაზე არის ლაპარაკი. რამდენად ყოველთ ეს არის ჯერ კანონ პროექტის სახით, რომელიც უნდა დაამტკიცოს FIFA-ს, აღმასკომმა და ასე შემდეგ. ნუ იქ იმდენი ბიუროკრატიაა, რომ დიდი ალბათობით ზაფხულამდე ეს ამბავი ვერ მოესწრება ვერც ერთ შემთხვევაში, ამიტომ ზაფხულში კიდე რაღაცეები აფეთქდება, ხო? ანუ რაღაც მოლოდინი არის, რომ ზაფხულში კიდე დიდი ტრანსფერი მოხდეს. მე მგონი რომ მოხდება აუცილებლად. რეალს არ უაქტიურია, არც ერთ სატრანსფერო პერიოდში, არ ზაფხულში არ ზაფხულში. პრინციპში ეს მინდა და მე თქვა, აი winners and losers რომელს მოგებულს რომელს მიცემდი ამ სატრანსფერო სეზონში რომელ კლუბს და წაგებული რომელი არის შენი აზრით? აი ერთი მოგებული და ერთი წაგებული რო გაიხსენო თუ მინდა რომელიმე ქვეყნიდან თუ მინდა ზოგადად. ყველაზე დიდი ლუზერი მაინც მე მგონი არის არსენალი. და ვინერი არის ცალსახად მანჩესტერ სიტი. ხო, სიტიმ ეხა ამ სატრანსფეროზე სიტის პრინციპში აპორტე იყიდა მეტი არ უაქტიურია, მაგრამ სიტიც ანუ რაღაცნაირად შეეშვა, ხომ დიდი თანხების ხარჯვას, უფრო მიზნობრივ ასე ვთქვათ, ფეხბურთს აღარ ყიდულობს, როგორც დასაწყისში აკეთებდა. რეალურად ხო ეს ამაზე გარეთ საუბრობდით, მანჩესტერ სიტი ბოლო პერიოდში და იმაზე მეტი დახარჯა თავდაცვაზე, ვიდრე საქართველოს. ანუ აქედან გამომდინარე, ესეც ერთ-ერთი ეს დინამიკას და გლობალურ ბაზარს კიდე ერთხელ გვანახებს საფეხბურთოს თუ სადამდე გაიზარდა საქართველოს კიდე ეს არის რამდენიმე აფრიკულ ქვეყანას ერთად უსწრებს მაგალითად და ასე შემდეგ. მხოლოდ დაცვაზე დახარჯა. გვარდიოლა ხო ყიდულობს ისტერიულად მცველებს. დიდ ფულად. თან დიდ ფულად ძალიან. და კონკურენციის გაწევა ასეთ პირობებში ხო მაგალითად ბილბაოს ატლეტიკ კონკურენციას ვერ გაუწევს მანჩესტერ სიტის ვერცეთ ვარიანტში, როდესაც სთავაზობენ 57 მილიონ ფუნტს. გამორიცხული 57 მილიონ ფუნტი ბილბაოს ატლეტიკს არ დაესიზმრება არასდროს ერთად აღებული. ოღონდ განსხვავება არის რა, რომ ეს ბილბაოს ატლეტიკი მე ადგება და 57 მილიონ ფუნტს ჩადებს მიზნობრივად, გაზრდის ხო კიდე ერთ ლაპორტს ან ორს და მე შესაბამისად ხო ისევ ასე ვიღებთ. იტალიური კლუბების ტრანსფერები. ვინმე გააკეთა? რაფინია გადავიდა ინტერში, ერთი ტრანსფერი მახსენდება. ყველაზე პასიური ზოგადად იტალიური ფეხბურთის დამახასიათებელი თვისებაა, რომ ზამთარში პასიურები არიან და მით უმეტეს ეხლა ზაფხულში აქტიურია ძალიან დარბაზებს. მართალი გითხრა, მაგრამ ყველაზე მაგარი რაც კეთდებოდა ამ სატრანსფერო პერიოდში იყო ევერტონიდან დევი კლასენის წამოყვანა უნდა და ნაპოლის და საბოლოო ჯამში ეს ტრანსფერი ჩაიშალა. ანუ ესეც მიუთითებს იმაზე რა განსხვავება არის იტალიურ პრობლემებზეც მათ შორის არ მოხდებოდა ნაპოლის ჩემი აზრით იმ ტაქტიკაში და იმ წყნარის პირობებში ტანჯული და ბარსელონამაც რამდენიმე თქო კოუტინი ვერც დამატება, მაგრამ ფეხბურთელები გაუშვა, მასკერანო გაუშვა, აფინია ვაქსენი გაუშვა და გაუშვა დეულოფეო და არდა თურანი გაუშვა კიდევ რომელიც არ დაძალდა მოიყვანა ეგ ცალკე საკითხია. მოიყვანა იერაი მინა. ანუ ეს არის თუ კოუტინიოს არ ჩავთვლით, რომელზეც მიდიოდა მართლა ბრძოლა,
იერა იმინას ტრანსფერი არის მე მგონია ერთ-ერთი ის მიზნობრივი ტრანსფერიც რო ეძახიან, ანუ ახალგაზრდა კოლუმბიელი, რომელიც თამაშობდა პალმეირასში, რომელიც ბევრისთვის ცნობილი არ იყო და ჩემთვის იმიტომ არის ჩემთვის ავალ ცნობილი რომ პალმეირასის თამაშები მიმყავდა. შესაბამისად, ანუ ეს არის 21 წლის ფეხბურთელი, რომელშიც რადგან გადაიხადენ სადღაც 32 მილიონი დაუშვათ და ხო და ანუ ეს არის პერსპექტივაზე. ნახეთ, ცენტრალური მცველი, რომელიც დასახელდა აი იმ ჩემპიონატში ბრაზილიის ჩემპიონატში მცველად. კი. ზაფხულში თუ ხედავ პერსპექტივას, სანდრო, ამ შემთხვევაში მე მაინც კაჩავს უკანეს ქართული ფეხბურთი, რომელიმე ქართულ ფეხბურთზე შედარებით მაღალი სატრანსფერო ფასით და ნორმალურ ლიგაში. მე პირადად ამ შემთხვევაში კვირკველიას მაქვს იმედები, რომ შეიძლება სადმე აღმოჩნდეს ნორმალურ კლუბში. ინგლისურ კლუბებზე იწერება ძალიან ხშირად, ანუ ყველაზე პერსპექტიული მგონია ის ჩანს ჯერჯერობით ხევანდელი. ფონი იქნება ასეთი თახმები, აბსოლუტურად და მართლა კარგი იქნება და გადასარევი ამბავი იქნება თუ ინგლისურ. უბრალოდ იცი რა არის, არსებული რეალობიდან ძალიან ძნელია ირწმუნო ის ამბავი, რომ დაუშვათ ეს რომელიმე ქართული ფეხბურთელი მოხდება მაგალითად პრემიერ ლიგაში. არის უფრო ახლა მე მაგალითად ახლა შენ კორგოლია თქვი მე ჭაკვეტაძე გამახსენდა. ხო, რომელსაც მართლა იწერებოდა ეს წაკითხული მაქვს რომ მიუნხენის ბაიერნი იყო დაინტერესებული. ფიფიამას დაადასტურა შემდეგ. კი ბატონო, უბრალოდ ამ შემთხვევაში გენტმა აჯობა, რამდენიც ეს უცნაური არ უნდა იყოს, ანუ გენტი ვერასდროს არ აჯობს ბაიერს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო აჯობა ბაიერს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ზაფხულამდე ითამაშებს გიორგი ბელგიაში ისე რომ იგი მიიქცევს ყურადღებას ამა თუ იმ წამყვანი ევროპული საფეხბურთო ქვეყნების წამყვანებს. ხო, ანუ ბელგია არის კარგი ტრამპლინი. უბრალოდ ქართველები ჯერჯერობით ვერ ადაპტირდნენ ბელგიაში, თუ წინა ორი ქართველი ვინც იყო ამ შემთხვევაში ოქრიაშვილი და ლუკა ზარანდია ვერც ერთმა ვერ მოახდინა საკუთარი გიორგის ტრანს რო ეძლევა ხა და ძირითადად ისთვისაც იბრძოლებს სავარაუდოდ რა, იმიტომ რომ ანუ იქ ალბათ უფრო ფეხბურთელების ბრალეულობაც არის იმ ხრივ რომ ბელგიის გენტის გაგიჟებული თვალის კომენტარი მახსოვს ორი კვირა ეძებდნენ ოქრიაშვილს და მონასტერში ყოფილა თამაშის წინ წასული არავინ არ ავაზი არ იქნება დამოკიდებული ალბათ და კიდევ ერთი რაც შეეხება ტრანსფერებს გასაგებია რომ თქო მდიდარი კლუბები ყიდულობენ ძვირად ღირებულ ფეხბურთელებს მაგრამ კლუბები ვინც უშვებენ ვინც მუშაობენ იმაზე რომ ფეხბურთელი მოიყვანონ იმას ფასი დაადონ და გაყიდონ ვინ არის ყველაზე გამორჩეული ანუ შახტარი დონეცკის მიმწოდებელი კლუბები რომლებიც ამაზე რეალურად აკეთებენ ფულს წლის სპორტო ვინ არის მიმწოდებელი კლუბები მალუშ ახლა მაგალითად რო გადავხედოთ აი ამ ბოლო ერთწლიან პერიოდს პრაქტიკულად დაიშალა ის ამსტერდამის აიაქსი რომელმაც ითამაშა ევროპა ლიგის ფინალი ხო ანუ ეს გუნდი სტაბილურად ინარჩუნებს აი ამ პირველობას ასე ვთქვათ ანუ გუნდი კეთდება მერე შლიან კეთდება მერე იშლება კეთდება მერე იშლება ხო დანარჩენი იმდენად გაფართოვდა გეოგრაფია თვითონ ამ ტრანსფერების ხო რომ უკვე თან შიგნითაც უკვე ხა პრემიერ ლიგაში გადასვლა არსენალიდან მანჩესტერ იუნაიტედში ვარსკვლავის იყო რამდენიმე წლის წინ წარმოუდგენელი არავინ არ გაუშვებდა ტიერი ანრის მანჩესტერ იუნაიტედში გამორიცხული ამბავი იყო ხო მაგრამ ნუ მოხდა ესეთ პრეცედენტული შემთხვევა მოხდა არსენალი ვერ გავიდა ჩემპიონთა ლიგაზე და ამან იმოქმედა ძალიან უარყოფითად ზოგადად ამ კლუბის განვითარებაზე რა შესაბამისად დაკარგავს ალბათ ემრე ჩანსაც ლივერპული რომელსაც იყიდეს იუვენტუსი არსენალთან იოზოს გაუფორმებია კონტრაქტი ეგ გუშინ გამევნახე თუმცა ეს დიდი შვება არსენალისთვის ვერ იქნება ვერც თუ არა ნუ ჩვენ უნდა წავიდეთ დასასრულისკენ თორე წავიდეთ სხვა გზა დავულოდოთ საზაფხულო ტრანსფერებს კიდევ ერთხელ შევაფასოთ მე დარწმუნებული ვარ სანდროს ნებულად იქამდეც იქნება ჩვენი სტუმარი ამ შემთხვევაში კიდე ერთი საკითხი არის მნიშვნელოვანი ჩვენ დასტური გვაქვს წინასწარი და შემდეგი სპორტის რუბრიკა სავარაუდოდ არც მეტი არც ნაკლები სუმოს დაეთმობა სადაც იმპერატორის თასის გამარჯვებულის კომენტარიც გვექნება და მათ შორის ქართული სუმოს ექსპერტებიც იქნებიან ჩვენთან სტუდიაში და შევეცდებით გავაანალიზოთ მაქსიმალურად. ხო. გრიგორი შემოეყვანეთ უძმახარ სტუდიაში, მაინც პირველია და რა შაში არ გავხიოთ. სანდროს მადლობა დილა ადრიან ჩვენთან ერთად ყოფნისთვის, მადლობა ტრადიციული ზაზა აბაშიძეს და ბექა ბაციკაძეს. ისე ბევრი საინტერესო ლიდერბორდის ინსპირაცია წამოვიდა ზაზას და
ლექას საუბრისგან სანდროსთან ერთი რაც ვიცი დანამდვილებით რომ BMG გაანიუსებს ეს იქნება ზაზას ინფორმაცია თუ არ ვცდები ეს ეხებოდა ტრანსფერებს ხო ზაზა ტრანსფერო საბოლოო ისა რომელიც დელოიტმა გამოაქვეყნა ცხელცხელი ამბავი იყო მადლობა ამ ცხელცხელი ამბავისთვის კიდევ უგაქვს ერთი ცხელცხელი ამბავი რომელსაც უკვე რეკლამის შემდეგ შემოგთავაზებთ თემა გუშინდელ შეხვედრას ეხება საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საქართველოს პრემიერ-მინისტრთან თუმცა მხოლოდ ამ თემით ნამდვილად არ შემოვიფარგლებით ნინა კობახიძე უკვე საქმიანი დილის კულისებშია სულ მალე რეკლამის შემდეგ ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. შეიძინა ბინა Green Hill Residences დასრულებულ კომპლექსში. მისამართი საბურთალო უნივერსიტეტის 5. გადმოდი ჩვენთან. მიუხედავად იმისა, რომ შენ გსურს ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველაფერი ისე იყოს, როგორც ეს შენ მინდა. ზოგჯერ არჩევანის გაკეთება გიწევს, შენს განსაკუთრებულ დღეებშიც კი, მაგრამ ეს საჭირო აღარაა. Always Platinum-ის ახალი თაობის საფენი გამოირჩევა დაუჯერებელი სირბილით და სრულყოფილი დაცვით გაჟონვისგან. 1000-მდე მიკრობალიში ორივე მხარეს, ახალ ზედაფენას. Always Platinum-ი, მათთვის, ვისაც ცხოვრებაში ყველაფერი სურს. ნომერ პირველი Always-ი, დაცვა და სირბილე. ჩვენი მისიაა ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი.
ყოველდღიურ დაბრკოლებებს შენი თმაც შენთან ერთად ხვდება. ახალ Head & Shoulders Men Ultra-სთან ერთად მე ყოველთვის მზად ვარ საბრძოლველად. მისი ძლიერი მოქმედების აქტივატორები ქერტლისაგან საუკეთესო დაცვასა და ძლიერ თმას გპირდებათ. ახალი Head & Shoulders Men Ultra შექმნილია მამაკაცებისთვის. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотивация. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნივ თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოკნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC შენი ფინანსური მრჩეველი. ჯაგრისის მომრგვალებული პირები, უნიკალური მძლავრი თავი და ზუსტი ჯვარედინი კუთხე, რომლებიც ერთობლივი მოქმედებით აქრობენ ნადებს 99%-მდე. რადგან ეს არ არის უბრალოდ კბილის ჯაგრისი, ეს არის Oral-B, შექმნილია სტომატოლოგებთან ერთად. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა კომფორტული ხარისხიანი საზაფხულო ვერანდით დახურული ავტოსადგომით საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო მოქმედებს უპროცენტოში და 24 თვიანი განმავლობა დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908 მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28/30 თქვენს გოგონას ნათელი მომავალი აქვს. რით რეცხავთ მის თეთრ კაბას? ვცდილობ თანხა დავზოგო. ამიტომ ყოველ ჯერზე სხვადასხვა საშუალებას ვიყენებ ფასტაგლების მიხედვით. მაშინაც კი თუ თქვენ თანხას ზოგავთ, თქვენი გოგონა მაინც უნდა ანათებდეს. როგორ და ტაიდის დახმარებით. ასეთი სიკათქათე კარგია, მაგრამ მე ტაიდი ძალიან ძვირი მეგონა. არა, ტაიდი იმაზე ბევრად იაფია, ვიდრე გგონია. ამიერიდან ტაიდი მუდამ ჩემთან იქნება. BMG წარმოგიდგენთ. როგორ შეცვალა ციფრულმა ტექნოლოგიებმა ბავშვების ცხოვრება და შესაძლებლობები, ინტერნეტ სივრცე და მსოფლიოს ბავშვთა მდგომარეობა. IDFI-ის საინტერესო გზამკვლევი და UNICEF-ის კვლევის შედეგები. თეონა ტურაშვილი, IDFI-ის მედია, ინტერნეტ და ტელეკომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი და მაია ქურციკიძე, UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი, ნარატივით. ხატვარი გოგონა გორიდან, რომლის შემოქმედებითაც ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ინტერესდებიან. ბევრი პროექტი და გამოფენა. ხატვარი მარიამ შაქარაშვილი, ნარატივით საინტერესო პროფესიულ გზაზე. ეს ქალების ნარატივია, კვანცა ლახიძესთან ერთად. დასრულებული და დაგეგმილი მშენებლობები ქვეყნის მასშტაბით რა ტიპის ობიექტებისთვის იყო საინტერესო 2017 წელი უახლესი მონაცემები საქმის კურსში. მოსახლეობის რამდენი პროცენტი უჭერს მხარს საბანკო მომსახურების გაციფრულებას? საბანკო მომსახურების გაციფრულების ციფრები და ფაქტები. Mastercard-ის კვლევის შედეგები ჩვენს ეთერში. მორიგი შეხვედრა ბიზნესთან, კერძო სექტორის 50-მდე წარმომადგენელი და ქართული კომპანიების პერსპექტივები უცხოური ბაზრების მიმართულებით. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები
ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩუქურში. დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები, ლევან ჩხაიძე, ვეხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია, ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებმა პრემიერ-მინისტრს გუშინ წარმოდგინეს კვლევა, სადაც საქართველოში ბოლო პერიოდში განხორციელებული და განსახორციელებელი რეფორმებია შეფასებული. გუშინდელი შეხვედრის დაწყებამდე გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომ ბიზნესთან უფრო მეტად მოსასმენად იყო მისული, ვიდრე სასაუბროდ. პრემიერმა სიტყვა შეასრულა, ბიზნეს მოусმინა, ჟურნალისტებთან კომენტარი შეხვედრის დასრულების შემდეგ აღარ გააკეთა. იქამდე კი კერძო სექტორთან 2017 წლის მაკროეკონომიკური პარამეტრები შეაჯამა. კიდევ რა ითქვა ღიად და რა არ გაგვიმხილეს ჟურნალისტებს თათია ჩაფიჩაძე დანარჩენ ამბებს თავად გვეტყვის. დილომშვიდობის ანა, მაკროეკონომიკური გარემო, სამართლებრივი ჩარჩო, საგადასახადო გარემო და შრომითი ბაზარი. ეს არის ის 4 კომპონენტი, რომლის მიხედვითაც საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ 70-მდე წამყვანი და მსხვილი ბიზნეს კომპანიების მონაწილეობით კვლევა ჩაატარა. კვლევის მიზანი მათი დახმარებით საქართველოს ბიზნეს გარემოს დანახვა და მის გაუმჯობესებაზე ზრუნვა. სამწუხაროდ კვლევა მედიისთვის არ გასაჯეროებულა, მისი ნახვის საშუალება გუშინ მხოლოდ მთავრობის, მეთაურს და მთავრობის წევრებს ჰქონდათ. საკმაოდ მწირი იყო ის ინფორმაციაც, რაც მედიასთან კომპანიების წარმომადგენლებმა გასაჯაროვეს, ვიცით მხოლოდ ის, რომ ჩამოთვლილი 4 კომპონენტიდან დადებითი შეფასება ბიზნესის მხრიდან საგადასახადო სისტემამ მიიღო. მთავარ პრობლემად კი დღესაც სამართლებრივი გარემო დასახელდა და ასევე გამოწვევებს შორის არის ლარის კურსიც. სწორედ ამ თემაზე ვაგრძელებთ ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. ჩვენთან ერთად კი იმყოფება Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორი ნინა კობახიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თუ შეიძლება რომ გითხრათ, რადგან თქვენც იღებდით კვლევაში მონაწილეობას და გუშინაც იყავით შეხვედრაზე, თქვენთვის რა არის თქვენი თვალით დანახული ბიზნეს გარემო როგორია საქართველოში და 2017 წელი როგორი იყო? არა, მე არ ვიქნები რაღაც გამონაკლისი განსაკუთრებული. რომ თქვენი ინტერესით დავაკმაყოფილო და აბსოლუტურად ღიად და სამართლიანად მოგიყვეთ რა ხდებოდა. ეს არ არის შეფთხოველი, ესე თქვა, ჩვენ პირველად ხვდებით პრემიერს. ყოველი წლის ბოლოს ბიზნეს ფედერაციის წევრები ხვდებით პრემიერ-მინისტრს, მანამდე ჩვენ გვაქვს ყოველთვიურად შეხვედრა სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან, მინისტრებთან, ბოლო შეხვედრა გაიმართა ქალაქის ახლად არჩეულ მერთან. ეს არის მუდმივად იმ პრობლემატიკის დაფიქსირება, რომელიც შეიძლება ამ ძალიან მსხვილ ბიზნეს პრაქტიკულად იქ გუშინ ისხდა ბიზნესი, რომელიც ქვეყნის მთავარ ეკონომიკურ, ესე ვთქვათ, დოლარს ქმნის, მილიარდის მოცულობით ვიხდით ბიუჯეტში, ალბათ ყველანი ერთად. შესაბამისად, დამერწმუნებით, რომ ხელისუფლების ღიაობა ჯერ კიდევ რამოდენიმე წლის დაფიქსირდა თუ რამდენად არის მნიშვნელოვანი ნებისმიერ კანონპროექტის მიღებისას, ნებისმიერ ინიციატივის გაჟღერებისას, სწორედ ამ ბიზნესის და ასევე საშუალო ბიზნესის და ყველა იმ ბიზნესის, რომელიც საქართველოში დღეს ფუნქციონირებს, ხმა იქნას მიწვდენილი და სწორედ ეს ბიზნეს ფედერაცია გახლავთ ის პლატფორმა, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაცა ამბავი მივიტანოთ, სწორი ამბავი და სწორედ მათ გაითვალისწინოთ ჩვენი, ესე ვთქვათ, სურვილები, იდეები, თხოვნები და ასე შემდეგ. მივიღე ამ კვლევაში მონაწილეობა, კვლევა გახლავთ დახურული, ეს გახლავთ უფრო რეკომენდაციები საქართველოს მთავრობას თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს კიდევ და რა, ვთქვათ, რა ტიპის შეფერხებები შეიძლება გქონდეს ჩვენ ბიზნეს წარმოებაში. ასევე გავუსვახავს, რომ არც ერთ
ესეთი კორუფციული, ასე ვთქვათ, არის თუ არა დღეს ადმინისტრაციებში კორუფცია ამ კითხვაზე ნულოვანი პასუხი, ანუ დადებითად შეფასდა სწორედ ეს მიმართულება და იცით, რომ გლობალურ, ვთქვათ, სხვადასხვა რეიტინგებშიც ამ კუთხითაც ჩვენ ძალიან წინ ვართ და ეს ძალიან დასაფასებელია. იყო რეკომენდაციები და პირადად შევასე რეკომენდაციები სასამართლო ხელისუფლების მეტ კომპეტენციას ვითხოვთ ბიზნესი და არა მხოლოდ ბიზნესი, თავად ხელისუფლება ითხოვს ამ კომპეტენციას და მთელ რიგ რეფორმებს ატარებს იმისთვის, რომ ეს კომპეტენცია რაღაცნაირად ავწიოთ წინ და სრულად გავაქროთ იმის ეჭვი განსაკუთრებით ინვესტორებისთვის, რომ რაღაც კონკრეტული რისკები მაინც არსებობს სასამართლო ხელისუფლებაში. ასევე ძალიან ესე ვთქვათ, სურვილებით იყო მიმართული იმისკენ, რომ მინიმუმამდე შევამციროთ ყველა ტიპის ბიუროკრატია მუნიციპალიტეტების დონეზე და რეგიონში. საჭიროა ეს ახლა სულ ბიზნეს არ დაეწერა ეს ყველა ვიცით, რომ მთელი რიგი სხვადასხვა ვთქვათ გართულებული გადაწყვეტილებების გამო შეიძლება მთელი პატარ-პატარა შეფერხებები კონდეს არა მხოლოდ ბიზნესს, არამედ ჩვეულებრივ მოქალაქესაც კი, რომელიც მაგალითად მიწას ირეგისტრირებს თავის საკუთარ სოფელში. ამიტომ ასეთი ტიპის რეკომენდაციები გაიცა ბიზნესის მხრიდან. აბსოლუტურად ძალიან მისაღები იყო საქართველოს მთავრობისთვის და პრემიერ-მინისტრის რადგან თვითონაც დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ესეთ შიდა კვლევებს ან შიდა კომუნიკაციას აწარმოებენ იციან, რომ სწორედ ეს საკითხები დგას. დასაფასებელია ის, რომ დადებითად შეფასდა თუნდაც ძალიან სწრაფად მიღებული მოგების გადასახადის რეფორმა შარშან ამ დროს გვახსოვს, რომ ზუსტად ეს პროცესი მიდიოდა და თუ რამდენად პოზიტიურად აისახა ბიზნესი ამ დისკუსიაში შევედით. ასეთ შეხვედრებზე კონკრეტულ პრობლემებს არ აყენებს კონკრეტული სექტორი, რადგან კონკრეტულ სექტორს ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის პლატფორმები მთავრობასთან ურთიერთობების, უფრო დგება გლობალური პრობლემების მოგვარების საკითხი, რადგან ძალიან აქტუალური და მამუკა ხაზარაძემ დააფიქსირა ზუსტად ხარისხის, ქვეყნის ჰაერის, ეკოლოგიის გაუმჯობესებისთვის რა უნდა გავაკეთოთ ერთად, რადგან ჩვენ ბიზნესი არ უყურებთ, რომ მხოლოდ მთავრობამ უნდა გააკეთოს რამე იმისთვის, რომ ჩვენ უკეთესად ვიოპერიროთ დღეს ქვეყანაში. ანუ ჩვენი გასაკეთებელიც ძალიან ბევრია და სწორედ ეს ერთობლიობა მე საბოლოოდ შექმნის იმას, რაც მოქალაქეებისთვის რაღაც სიკეთეთ აისახება. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოჭარბებული ამ ტურისტების მოცულობას შევხვდეთ ხარისხით, იმიტომ რომ ერთია რომ შენ რაღაც პატარ-პატარა ძრები გაქვს ინფრასტრუქტურული, მაგრამ არსებობს უზარმაზარი ნაკადი ტურისტულის, რომელიც უნდა მივიღოთ და ეს გაჟღერდა ეს საკითხი, როგორ უნდა ვიოპერიროთ, რა ტიპის ინვესტიცია გავაკეთოთ, მთავრობა რას აკეთებს ამისთვის. სავალუტო კურსზე იყო, ვთქვათ, ის ძრები, რომელიც 2017 წელს განიცადა კურსმა, ამაზე იყო, რა თქმა უნდა, დაფიქსირდა, არავისთვის არ არის ესახარბელო, არა მხოლოდ ბიზნესისთვის, მთავრობისთვისაც პირველ რიგში და ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც გლობალური რეკომენდაციებით და გლობალური სურვილებით შემოვიფარგლეთ ერთმანეთის მიმართ, რადგან როგორც აღნიშნე, კონკრეტიკები და კერძო თხოვნები, ყველა ვიცით, რომ მაინც ვაწდეთ სხვადასხვა მეთოდები. სული რომ გავახსენოთ, ნინოს მიუხედავად იმისა, რომ სპიკერი მთავრობის არასდროს არ ყოფილხარ, პრემიერის მადლობა რომ ბიზნესის პოზიცია გითხარი. პრემიერის ან კონცერნები, ან გულისტკივილი აბსოლუტური მე შეიძლება ამ წუთას არ გამოვდგე ძალიან ობიექტურ ესე ვთქვათ პიროვნებად, რადგან მე მუშაობდი მასთან და 4 წლის განმავლობაში ძალიან ადმინისტრაციის ნაწილი ვიყავი, თუმცა მისი ეს ღიაობა, გულწრფელობა და მზაობა იმისთვის, რომ პირადად ჩაერთოს აი სხვადასხვა როგორც იცის ხოლმე იწერდა ყველა იმ რაღაც გლობალურ თუ მცირე პრობლემას, რომელიც ზუსტად ვიცი, რომ ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ მოაგვაროს. ერთია, რამდენად სწრაფად გვარდება კომპეტენცია საჯარო სექტორში და მუნიციპალიტეტებში კვალიფიციური კადრების გადინება იმ სახელმწიფო პირობების ფარგლებში, რაც დღეს გვაქვს. მე ვიცი, ვიმუშავე და ურთულესი პროცესია დღეს, რომ ჰარვარდიდან ჩამოსული და თუნდაც ჩვენი განათლების ცენტრის მიერ დაფინანსებული სტუდენტი აიძულო და წავიდეს თუნდაც საკუთარ სოფელში იმ მინიმალურ ხელფასზე და თავის მუნიციპალიტეტს სათავეში ჩაუდგეს და იდეა ეს არის, ანუ ესე უნდა მოხდეს, სხვა შემთხვევაში სულ კომპეტენციის პრობლემა გვექნება და სულ გადაწყვეტილების პრობლემა გვექნება და ყოველშორის შეიძლება გაჩნდეს კორუფციის პრობლემაც, თუ იქ ჩვენ ძალიან კვალიფიციური კადრები არ მივავლინეთ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ ეს ყველაფერი გაამარტივოს და ხდება, რომ სხვანაირად ქვეყანა ვერ განვითარდება, თუ ეს სასამართლო ხელისუფლება არ დაალაგდა, მუნიციპალიტეტებში ბიუროკრატია არ მოიხსნა, საჯარო სექტორი ძალიან სწრაფად ამისთვის აშენებს ბიზნეს სახლს, ვიცით ყველამ, ხო, 2021-ში, ნუ ეს გამოსავალი გამოჩნდა, მე ხა მომხრე ვარ კიდევ უფრო მეტი დიჯიტალიზაციის,
მე უფრო ასევე ძალიან მხარს დაუჭერდი სიამოვნებით, რომ თუნდაც ეხლავე იყო შესაძლებელი იუსტიციის სახლების ბაზაზე დაიწყოს ეს პროცესები, რაც 2021-ში ჩვენ უნდა მივიდეთ და ადგილზე მივიღოთ ეს სერვისი, რასაც ბიზნეს სახლი ქვია. თუმცა, ყველას აქვს დღეს ის პრობლემა, გან არაკეთებენ, უბრალოდ დროში შეიძლება რაღაცები გაიწელოს და ბიზნესისთვის დრო რამდენამეს ნიშნავს, მე მგონი ეხლა ჩემზე კარგად გვერიცით. თუ იყო იგივე პრემიერ-მინისტრისგან მთავრობის წევრობისგან მიცილდნენ, როგორ შეიძლება გაკეთდეს, როგორ შეიძლება გაკეთდეს, იყოს ზოგადი შეხვედრა და ნუ ეკოლოგიურ საკითხებზე უკვე ახლა შეერთებული უწყებების ფონდზე, რომელიც გახლავთ და ლევან დავითაშვილის უწყებაში, სოფლის მეურნეობის უწყებაში, იყო კონკრეტული გზავნილები თუ რას ოპირებთ, როგორ გააძლიერებთ, რადგან ყველას ჰქონდა ეს სიფრთხილე, რომ გარემოსდაცვის სამინისტროს გაუქმების შემდეგ შეიძლება ისევ უფრო კატასტროფული ეკოლოგიური სიტუაცია, რომელიც ყველას ბიზნესია ესახება, თქვენ წარმოიდგინეთ. მე პირდაპირ ვამბობ, რომ ეკოლოგია დღეს დაბინძურებულია და ხარისხის სურსათის პრობლემატიკა და ეს გამონაბოლქვები და ნუ რაღაც არაადეკვატური ჰაერი, რომელიც დღეს ქალაქში გვაქვს, ნუ მე ვამბობ რეგიონებზე, პირდაპირ აისახება ჩვენი შვილების ჯანმრთელობაზე, ჩვენი შვილების ჯანმრთელობა ხდება ესე ვთქვათ რისკის ფაქტორი, მე ეს პირდაპირ აისახება სადაზღვო ინდუსტრიაზე, საბანკოზე, ჯაჭვია, ერთიანი რეაქცია, რომელიც რა გითხრათ, მართლაც რომ ზუსტად ეკოლოგიური ძალიან მკაცრი ხე არ უნდა მოიჭრას და ყველა უნდა იყოს სანქცირებული, ვინც ამას გაბედავს. აი ბორჯომის ტყე გახსოვთ როგორც დაიცვა და იქ საერთოდ როგორ ხდებოდა ხის ჭრის საკითხი დღეს შეიძლება იდგეს კრიტიკულად და ამიტომ ეს გაგვაცნო ლევანმა როგორ აპირებს ყველა ამ დეტალის ეს ვთქვათ გავლას. ინფრასტრუქტურის მინისტრმა ისაუბრა საკმაოდ ბევრი იმ ესე ვთქვათ პროექტებზე, რომელიც განხორციელდა და განახორციელებს უახლოეს დღეში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესის გაფართოება, ბიზნესის განვითარება, ყოველთვის არის დაკავშირებული იმ სახელმწიფო რეფორმებთან, რომელსაც ისინი აკეთებენ და ყველაზე მთავარი სურვილი, რაც იყო ჩვენი მხრიდან გაჟღერებული და მათი მხრიდან საკანონმდებლო დონეზეც, აუცილებლად სანამ ნებისმიერი კანონ პროექტის ან ინიციატივის გაჟღერება ან დამუშავება დაიწყება, სწორედ ამისთვის არის ბიზნეს ფედერაცია საკმაოდ სოლიდურ თანხას ვიხდით ბიზნესი იმისთვის, რომ ამ ფედერაციამ ჩვენი სათქმელი მიიტანოს სახელმწიფო სტრუქტურებში, სწორედ უნდა მოხდეს მათთან შეჯერება. არ შეიძლება დღეს მიიღო ერთი კანონი, რომელიც თურმე აზიანებს რაღაც კონკრეტულ რომელიმე სექტორს და მერე გამოითხოვო ამ პირიქით. ამიტომ არსებობს რიას პროექტი, რომელიც ევროკავშირთან ერთად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვიცი, რომ მუშავდებოდა ჩემი ყოფნის დროს ჯერ კიდე, ანუ არ შეიძლება კანონ პროექტი მიიღო, ან ნებისმიერი ინიციატივა გააჟღერო, თუ მას არ ახლავს მთელი რიგი ეკონომიკური ეფექტების ანალიზი და ეს იყოს, ესე ვთქვათ, ინსტინქტური და არ იყოს ძალიან გრძელვადიან ინვესტიციებზე გათვლილი. ეს ისე პრობლემაა დღესდღეობით, რომ არ არის. იცით, ძალიან მოდით ვაღიაროთ და სიმართლე ვთქვათ, რომ ეს პროცესი, რომ მთავრობა უსმენს ბიზნეს და ხალხს მეტნაკლებად ძალიან შეცვლილია და ყოველწლიურად ეს პროგრესირებს. რა თქმა უნდა, არის რაღაც გადაწყვეტილებები მცირე, საშუალო დიდი, რომელიც შეიძლება საჭიროებდეს უფრო მეტ საზოგადოებრივი აზრის უფრო ფაქტიურად დაფიქსირებას და ისე როგორც ბიზნესის მხრიდან ძალიან სერიოზულ მუშაობას. თუმცა ის რომ არავის არ უნდა დამერწმუნდეს დღეს თავრობაში, რომ რომელიღაც კონკრეტული ბიზნესში, რომელიც დღეს დოულას ქმნის და რომელთაც ხალხის საქმდება, გააჩეროს, მაგაში პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც დაგაინტერესებთ, იყო შრომის ბაზრის თემა, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ბიზნესი, ასევე ხელისუფლება და უამრავი პროფესიული სასწავლებელი გაიხსნა, ჩვენ სულ მაგას ვამბობთ, რომ კონკრეტული დაკვეთა უნდა წავიდეს ბიზნესისგან. არ შეიძლება ასე გავხსნათ პროფესიული სასწავლებლები და ვიცახოთ, რომ მოდით ახლა ისწავლეთ, მithumetes მცირე პატარა ერი ვარ, ძალიან რთულია პროფესიულ სასწავლებლებში ამდენი უმაღლესი სასწავლებლის გახსნის და არა და განათლების მინისტრმაც თქვა და პრემიერმაც გააჟღერა, რომ ახლა ძალიან ისეთი აკრედიტაციის მიმართულებით იქნება კიდევ მთელი რიგი ნორმები გატარებული. არ შეიძლება ქართულ ნებისმიერ დედას რო კითხოთ, სად უნდა რომ ისმა შვილმა ისწავლოს, ნუ თქვენ პასუხი ჩემზე მეტად გაქვთ. რთულია ასე ვიღაცას უთხრა, რომ არა შენ მოდი ახლა უმაღლესში არ ჩააბარო, პირდაპირ შემიძლია შეგასწავლო ძალიან კარგი და საინტერესო პროფესია, დურგლობა, კულინარია და რა თქმა უნდა, თუმცა ამ ხალხმა უნდა იგრძნოს, რომ ეს მართლაც რეალურად შემოსავლის. არ შეიძლება მე მთავრობა მითხრას, რომ ეს კარგია. მე უნდა ვიგრძნო, ჩემ თავზე უნდა გამოვცადო, მე მოქალაქემ, მე კომპანია, რომელიცაც მჭირდება. დღეს მაგალითად ჩვენ კიდევ ერთ ახალ რაღაც რამოდენიმე ბიზნეს გარემოს ვიკვლევთ,
და პრაქტიკულად აგრონომებს ვერ იპოვით. ანუ სადაზღვევო რისკის დადგომის შემთხვევაში სწორად აგრორისკების შეფასებაზე ურთულესი სიტუაცია. ესე კი ძალიან დიდი ხანია უკვე დგას და მთავრობაც იგივე განათლების სამინისტრო ბიზნესი გამდოებით ლაპარაკობს, რომ ეს თემა დაძრულია, იღებს ბიზნესისგან კონკრეტულ დაკვეთებს და ასე ამზადებს. ესე არ არის კიდევ თქვა არ არის გარკვეული ბიზნესის კონკრეტული მაგალითად ალბათ უფრო ინდუსტრიული შინაარსის ბიზნესები უფრო მეტ დაკვეთას იძლევიან, ესე ვთქვათ, როგორი ტიპის ხა ჩემ სექტორში სადაზღვევო მიმართულებით ვერანაირ დაკვეთას ვერ გავცემ ვერავის გადამზადებაზე ურთულესი სიტუაცია ამ მხრივ საკადრო აქ მართლა სპეციფიკურად გამოცდილება გჭირდება რომ მოხდეს, მაგრამ რაც შეეხება ვთქვათ ინდუსტრიულ მიმართულებებს, იგივე ვთქვათ სხვადასხვა სამშენებლო მიმართულებებს, ალბათ უფრო მარტივია, უფრო მჭიდროდ მოხდეს კომუნიკაცია განათლების უწყებასა და ამ კონკრეტულ ბიზნეს ფედერაციებს შორის, რომ დაკვეთა იყოს სწორი, სად უნდა გადამზადდეს ეს ხალხი, იგივე ვთქვათ აწარმოე საქართველოს შორისაც მთავრობა გრანტს გასცემს, იყო იდეა და პროექტი, რომ ნამდვილად მოხდეს უკვე გადამზადებული ადამიანების შეთავაზება და აი ეს ციკლია, თუმცა ეს ციკლი არის დროში გაწერილი. შეუძლებელია ვთქვათ, რომ 2020-ში ჩვენ ყველა აი 50-50-ზე გვეყოლება უმაღლესი დამთავრებული და პროფესიული განათლება მიღებული. პრაქტიკულად სწორი მოლოდინი უნდა შევიქმნათ ჩვენი ქვეყნის განვითარების. ვითხარი 2017-ზეც, ანუ კომპანიისთვის უკვე კომპანიას დაუბრუნდეთ, ანუ ვისარგებლებ იმითი, რომ global benefits-ის ხელმძღვანელი ხარ აქ. როგორ დახურეთ 2017 წელი და გამოწვევები 2018? მადლობა კითხვისთვის, გიორგი, საინტერესოდ დავხურეთ. სიმართლე გითხრათ, მე ყოველთვის მაქსიმალური მოლოდინებს ვქვნი ჩემს ირგვლივ და შემდეგ პარტნიორების ირგვლივ და ნუ მე ძალიან მიხარია, რომ ეს მოლოდინები სრულად გავამართლეთ. 8 თვის განმავლობაში პრაქტიკულად დღეს უკვე 100-მდე, 150-მდე კომპანიის კორპორატიული მზღვეველი გახლავართ. 6800 კაცამდე ყავს დაზღვეული და ამერწმუნეთ ეს საქართველოს ბაზრისთვის არის ძალიან კარგი ნაბიჯი. ნუ იანვრის თვეში ჩვენ პრაქტიკულად განვახორციელეთ როგორც სადაზღვევო, ასევე გადაზღვევის კომპონენტი, რომელიც აქამდე საქართველოში არ იყო, ესე ვთქვათ, პოპულარული, რომ ერთ-ერთ სადაზღვევო მოქმედ სადაზღვევო კომპანიასთან ერთად საკმაოდ დიდ პროექტში შევედით და ძალიან მომწონს ეს ამბავი. გეგმები გვაქვს ისეთი ფართო, როგორც ვთქვით, ანუ როგორც ვახორციელებთ ამ გეგმებს, ცოტა დავიწყეთ სადაზღვევო კულტურის მეტნაკლებად გამიჯვნა სამედიცინო დაწესებულებისგან და იმის თქმა, რომ ჩვენ ვართ ფინანსური ინსტიტუტი და არ ვართ სამედიცინო კლინიკა, უჭირს მოსახლეობას ამის აღქმა, თუმცა ვერ გებით, როგორც გსურს რომ ბაზარზე დავიმკვიდროთ ჩვენი იმიჯი, კმაყოფილება მეტნაკლებად არის, რადგან იცით საქართველოში სისტემა როგორ არის, თუ კმაყოფილო ყავს კლიენტი. ამ დროს 2018 რაზე შევაფასებთ, რა არის ის ნიშნული, რომელიც ჩვენ მინიმუმ ორჯერ გაზდას გეგმავთ, ანუ ამ წელს ძალიან ისეთი აქტიური ნახტომით გვინდა რომ წავიდეთ. ეხლა იცით რომ სავალდებულო მესამე პირთა სავალდებულო დაზღვევის ერთიანი სისტემა შექმნით, ესეც ძალიან დიდი სიახლეა სადაზღვევო ბაზრისთვის. პრაქტიკულად 17 სადაზღვევო კომპანიამ დავსხედით და როცა არასდროს არ მომხდარა ერთიანი, ესე ვთქვათ, გაერთიანება შექმნით, რომელიც მოემსახურება საზღვარზე შემოსული ავტომანქანების უცხოური ავტომანქანების მესამე პირების წინაშე პასუხისმგებლობის დაზღვევას. ეს არის ნაბიჯი, რითიც ჩვენ ვიწყებთ უკვე ლოკალურად საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედი ავტომანქანების აი ამ პასუხისმგებლობის დაზღვევის ციკლს. ზოგადად მიდის იქითკენ, რომ ეს ინდუსტრია როგორღაც უნდა განვითარდეს და გახდეს ნამდვილად მეორე ინდუსტრია ქვეყანაში, რადგან ამ სადაზღვევო, ესე ვთქვათ, რისკების მართვის და დაცვის გარეშე პრაქტიკულად ქვეყნის ეკონომიკა იტრიალებს ერთ ადგილას, გაიყინება და სიახლეები არის, ხა მეტროს მაგალითს ხვებოდი მუდმივად, ჩამოინგრა ეს მეტრო სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ ან მშენებელს რო ქონოდა პასუხისმგებლობა დაზღვეული, ან თავად მეტროს ქონოდა, იგივე თანხა აღარ მოგვიწევდა რომ ჩაგვებრუნებინა ბიუჯეტიდან და უამრავ ახალ მეტროს ადგილს გავარემონტებდით, რომელიც დღეს საჭიროებს და პრაქტიკულად აი ამ რეჟიმში ვტრიალებთ ერთი და იგივე მიმართულებით. ასე რომ ინდუსტრიის განვითარების იმედი გვაქვს თავისთავად. არ არჩება 2018-ში სადაზღვევო ინდუსტრიაში. სტაბილურობა არ მხოლოდ სადაზღვევო ინდუსტრიაში, ზოგადად ქვეყნის ბიზნეს სექტორისთვის, ჩვენ გვინდა ვიყოთ, ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ რა ტიპის პროექტებს ახორციელებს საქართველოს მთავრობა, პარლამენტი, უნდა გაიდლაინი გქონდეს წინასწრებით, უნდა აი ეს იყო ჩვენი მიზანი ჯერ კიდე საჯარო მმართველობის რეფორმის და მე ხოლმე ვიჭრები ამ ორ ფუნქციაში ერთობლივად, უნდა ზუსტად ვიცოდე
უნდა მქონდეს დაპროგნოზირებული არა მხოლოდ 2018 წელი, არამედ 2020 წელი მე თუ ჩემი კომპანიის ბიზნესი გეკმა 5 წლიანი პერსპექტივით მაქვს გათვლილი, აუცილებლად მე მესმის რომ ხომ სოფლიოს ცვალებად ეკონომიკაში ძალიან რთულია რომ 5 წლები, მაგრამ ეს შეძლებადია ყველა კომპანია ასე მუშაობს. მინიმუმ სავალუტო რისკები, საგადასახადო რისკები, ეს ორი კომპონენტი რომელიც მთავარია, ну ჩემ ბიზნესისთვის ნაკლებად თქვა, თუმცა სავალუტო რისკი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ განსაკუთრებით ექსპორტისთვის, იმპორტისთვის, ამ ბიზნესებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მინიმუმ 1 წლიანი პროგნოზით ვიცოდეთ რა რეფორმებს აკეთებს მთავრობა, პარლამენტი და რას ველოდებით და გვჯეროდეს სასამართლო ხელისუფლების. ეს სამი კომპონენტი თუ მუშაობს, ბიზნესი იქნება წარმატებული. GBG-ს საკმაოდ წარმატებული სტარტის და დამკვიდრების გარდა, რაც ძალიან მაგარია ამ ბაზრისთვის და ამ სექტორისთვის, საერთოდ არ მიკვირს, რომ თან არ ადმინისტრაციისკენ, მაგრამ მაინც საჯარო სექტორისკენ გადაინაცვლეთ. სამოქალაქოც არის, ანუ საჯარო მაინც არ არის სახელმწიფო, ანუ მხედრობა და რაღაცა ამბავს. მოკლედ, ძალიან საინტერესო ორგანიზაცია ჩამოყალიბდა ნინა, რომელზეც მოასწარი TV პირველში საუბარი, მაგრამ ორგანიზაცია საინტერესოა დანიშნულებით, ძალიან წარმომადგენლობითი ბორდით, მიზნებისთვის. ეს არის ფაქტიურად ორგანიზაცია, რომელსაც ქვია ქალები მომავლისთვის. ნინა კობახიძე გახავთ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ეს არის ერთგვარი ბიზნეს გაერთიანება, სწორედ ლიდერი, მეწარმე ქალბატონებისა და არც ერთ შემთხვევაში ამიტომ დავიწყე ლიდერობით, ანუ აქტიური ქალბატონები, ვინც სხვადასხვა საქმიანობით არიან დაკავებულნი. მე მაინტერესებს მიუხედავად იმისა, რომ 2 თვე არის გასული არა თუ იდეიდან ფორმალური პროცედურების შემდეგ რა ეტაპზე ვართ და მათ შორის გეგმები 2018 წელს. ჩვენ დავანონსეთ კიდევაც, ანუ 1 თებერვალიდან დავიწყებთ აქტიურ ოპერირებას, საკმაოდ მთელი რიგი სტრუქტურული ბორდის ცვლილება ჭირდებოდა, მოგეხსენებათ ეს ორგანიზაცია საშუალო, ეს თქვა 65 ქალს აერთიანებდა, მცირე და საშუალო ბიზნესს, ჩვენ ცოტა ავწიეთ ესე ვთქვათ ბორდის წევრების შემადგენლობა, ეს ხალხი გახლავთ ან მფლობელი ბიზნესის, ან საკმაოდ ტოპ მენეჯერები, ქალები, ანუ მოხსენით ქალ ბიზნესმენთა, მეტავარხებ ბიზნეს ლიდერთა, რადგან ეს არ არის შევიწროვებული. მიზანი არის ძალიან მარტივი, ჩვენ გვინდა ჩვენი საუკეთესო მაგალითით დავეხმაროთ და მივცეთ შესაძლებლობა ყველა ქალს საქართველოში იმისთვის, რომ უფრო მარტივად გამოავლინონ საკუთარი ნიჭი, შესაძლებლობები, დაიწყონ ბიზნესი, გახდნენ ბიზნესის ესე ვთქვათ ბიზნესში სხვადასხვა პოზიციებზე, ხელი შეუწყოთ მათ განვითარებას, დავაკავშიროთ საერთაშორისო, გავუხსნათ საერთაშორისო ასპარეზი, მივცეთ უფრო კონკრეტული რჩევები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაიტანონ საკუთარი ბიზნესი, ესე ვთქვათ, გაყიდონ საკუთარი ბიზნესი და გამოიყენონ საკუთარი პლატფორმა. მე ვიცი, რომ დღეს ძალიან ბევრი ასოციაცია ასეთი, თუმცა დამერწმუნეთ იმ 10 ქალის გამოცდილება დღეს, რომელიც ჩვენ ბორდზე შევკრიბეთ, სულ რო ესე ვთქვათ, მხოლოდ პრობონო სისტემა იმუშაონ და უბრალოდ გვერდზე დაუდგნენ ამ ქალბატონებს, ძალიან დიდ ეფექტს მივიღებთ. გარდა ამისა, ასევე საჯარო ლობიზმი იქნება ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. ზუსტად დღეს თუ ქალი წუხს და აწუხებს საკუთარი ბიზნესის განვითარებისთვის და რაიმე შეფერხება აქვს, თუნდაც ბიუროკრატიული სასამართლო და ასე შემდეგ, ეს მხოლოდ ქალის პრობლემა არ არის. ეს გახლავთ ყველას პრობლემა, ვინც კი ბიზნესში ოპერირებს. აქედან გამომდინარე, ქალებს უფრო მარტივად და კარგად გვიყვარს ბოდიში გიორგი, არ გამომივა ეხა ეს რაღაც გენდერულად არ ჩამითვლი, კარგად გვიყვარს ესე ვთქვათ დაზუსტება, დაკონკრეტება, როგორ უნდა მოვაგვაროთ პრობლემა და სწორედ აქეთკენ მივდივართ, რომ ქალებს ჭირდებათ რაღაც გაერთიანება, რომელიც დაეხმარება მათ უფრო კარგად წარმოაჩინონ საკუთარი შესაძლებლობები. თებერვლიდან დავიწყებთ ესე ვთქვათ შეხვედრებს პოტენციურ წევრებთან. ჩვენ ვაპირებთ რეგიონალურ ჭრილში სხვადასხვა საპროექტო სამუშაოებსაც, თქვა სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან. უკვე მარტის თვე მოგეხსენებათ, მაინც არის ეს ქალბატონების ესე ვთქვათ თვე, მარტის თვეში. მარტის თვეში უკვე AFC-სთან ერთად ჩვენ სხვადასხვა ტიპის კონფერენციები გვაქვს დაგეგმილი, უკვე ესე ვთქვათ სავაჭრო სამართლო პალატის მეწარმე ქალებთან ერთად კონფერენციაში მივიღებთ მონაწილეობას. მოკლედ უფრო დიდ ასპარეზს გავხსნით იმისთვის, რომ
ახალმა ქალბატონებმა დაიწყო ბიზნესი, იმ ქალებმა, ვისაც საკუთარი ბიზნესი აქვს, უფრო მეტი გაფართოება და შესაძლებლობა მიიღონ. დღეს არ არის თავმოყრილი ამბავი იმის შესახებ, თუ როგორ შეგიძლია სარგებელი მიიღო როგორც სახელმწიფოსგან, ასევე ამბავი უნდა, ესე ვთქვათ, მოუყვეთ ამ ადამიანებს, რა ბენეფიტები შეიძლება მიიღონ მათ სახელმწიფო პროექტებით, DCFTA-ით, თავისუფალი სავაჭრო ზონებში ოპერირებით და ასე შემდეგ, ამას მოუყრით თავს და ის რა გზაც ჩვენ გავიარეთ, მეტნაკლებად წარმატებით, იმასაც გავატარებთ ძალიან ბევრ ქართველ ხალხს. წარმატებები. ნინა კობახიძე, სადაზღვევო კომპანია Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორი. მადლობა მას მობრძანებისთვის, საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის. მოკლე რეკლამა დავაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ ვმართავთ ენერგიას. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Euro-დიზელზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის სასაღებად ესტუმრეთ გალფ სტორის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუყვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. გრანდიოზული აქცია ოქროს სალომბარდეს ესხებზე ჯაბა კრედიტში 0%. ჩვენ დაგეხმარებით სხვაგან დალომბარდებული ნივთების ჩვენთან გადმოტანაში. ჩვენივე თანხებით. ჯაბა კრედიტი, ყველაზე მაღალი შეფასება და ყველაზე დაბალი საპროცენტო განაკვეთი. წამოდი ჯაბაში. თავდაპირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ჩვენი მისია მივაწოდოთ პაციენტებს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი ISO სერტიფიკატის მფლობელია. დიაგნოსტიკა და მკურნალობა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ლაპარასკოპიული ქირურგია, ორთოპედია, ტრავმატოლოგია, კარდიოქირურგია, ნეიროქირურგია. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. აირჩიეთ ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მისამართი: ჩხეიძის 14, ტელეფონი 218 04 15.
კომპანია ოტომოტორსი. უახლესი ტექნოლოგიები, კვალიფიციური პერსონალი, ჰიბრიდული ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება უმოკლეს ვადებში. ავტონაწილების და საავტომობილო ზეთების ფართო არჩევანი. ოტომოტორსი. მიიღე მაქსიმალური კომფორტი. დღეს მე მაიას ვეწვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. საძილი დასრულდა და ჭურჭლის რეცვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არა და არ მთავრდება. BMG წარმოგიდგენთ. როგორ შეცვალა ციფრულმა ტექნოლოგიებმა ბავშვების ცხოვრება და შესაძლებლობები, ინტერნეტ სივრცე და მსოფლიოს ბავშვთა მდგომარეობა. IDFI-ის საინტერესო გზამკვლევი და UNICEF-ის კვლევის შედეგები. თეონა ტურაშვილი, IDFI-ის მედია, ინტერნეტ და ტელეკომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი და მაია ქურციკიძე, UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი, ნარატივით. ხატვარი გოგონა გორიდან, რომლის შემოქმედებითაც ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ინტერესდებიან. ბევრი პროექტი და გამოფენა. ხატვარი მარიამ შაქარაშვილი, ნარატივით საინტერესო პროფესიულ გზაზე. ეს ქალების ნარატივია, კვანცა ლახიძესთან ერთად. დასრულებული და დაგეგმილი მშენებლობები ქვეყნის მასშტაბით რა ტიპის ობიექტებისთვის იყო საინტერესო 2017 წელი უახლესი მონაცემები საქმის კურსში. მოსახლეობის რამდენი პროცენტი უჭერს მხარს საბანკო მომსახურების გაციფრულებას? საბანკო მომსახურების გაციფრულების ციფრები და ფაქტები, Mastercard-ის კვლევის შედეგები ჩვენს ეთერში. მორიგი შეხვედრა ბიზნესთან, კერძო სექტორის 50-მდე წარმომადგენელი და ქართული კომპანიების პერსპექტივები უცხოური ბაზრების მიმართულებით. გავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში ვხდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი. ხუთშაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება ვახოს სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი. ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი.
სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ ევროკავშირთან საჯარო შესყიდვების სფეროში ეტაპობრივი დაახლოების პირველი ფაზა დაასრულა. წინ კიდევ 4 ეტაპია, რომელიც 2022 წელს უნდა მორჩეს. ამ ეტაპისათვის 2017 წლის ბოლოს პირველი ფაზის წარმატებით დასრულების შემდეგ გათვალისწინებულია ევროკავშირის ქვეყნების საჯარო შესყიდვების ბაზრის ეტაპობრივი გახსნა. რა შესაძლებლობებს იძლევა ეს ეტაპი, რა გავიარეთ და რა დაგვრჩა, ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. ნამდვილად საინტერესო საუბარი გველის წინ, მით უმეტეს რომ პირველი ფაზის დასრულების შედეგად საქართველოს ევროკავშირის სახელმწიფო ტენდერების პლატფორმას შეუერთდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირის საჯარო შესყიდვების ბაზარი საქართველოსთვის ნაწილობრივ მაინც გაიხსნება. რა დონეზე როგორ რით შეუძლია ისარგებლოს ქართულმა მეწარმეებმა, ქართულმა ისტერიბლიშმენტმა, ამას კახადემეტრაშვილი გვეტყვის, იგი სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეა, მას თქვენთან ერთად მივესალმები. გამშვიდობის. წარმატებულ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დავიწყოთ ვალდებულებით, რომელიც ქვეყანას აქვს აღებული, მაგრამ რომელმაც შექმნა შესაძლებლობა. რა ტიპის შესაძლებლობაა ეს, ბატონ კახა, და რა დოზით არის იგი ხელმისაწვდომი წელსვე? ასოცირების ხელშეკრულების მთელი ერთი თავი და უშველებელი დანართი ეძღვნება საჯარო შესყიდვების სფეროს. საჯარო შესყიდვების სფერო აღიარებულია, რომ არის უკვე თანამედროვე ლიტერატურით ეკონომიკის დარგი დამოუკიდებელი შარშან წინ მონაცემებით 4 მილიარდზე მეტი იყო საქართველოში საჯარო შესყიდვების ბაზარი 12%-ია GDP-ს. მსოფლიო მასშტაბით ითვლება ნორმალურ ციფრად 15-დან 20%-მდე, როდესაც GDP-ს 15-დან 20%-მდე მოდის სახელმწიფო შესყიდვებს. ევროკავშირის ბოლო მონაცემებით თვითონ ევროკავშირში ეს არის 14%. ევროკავშირის ქვეყნების ჯამური GDP 15 ტრილიონ ევროს აღემატება. 2 ტრილიონ 100 მილიარდ ევროზე მეტია ევროკავშირის საჯარო შესყიდვების ბაზარი. 500 მილიონიანი მოსახლეობის მქონე ბაზარზე ჩვენს ეკონომიკას, ჩვენს ეკონომიკურ აგენტებს შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით ჩვენს ქვეყანაში გაგიკვირდებათ ალბათ, მაგრამ არის 500.000-მდე მეწარმე სუბიექტი. 500.000 ნახევარ მილიონამდე კომპანია, დიდი, მსხვილი, პატარა, ინდმეწარმე, ფიზიკური პირი, რომელიც ეწევა ბიზნეს საქმიანობას და აი ამ ჩვენს ნახევარ მილიონიან არმიას ბიზნესმენებისა თუნდაც 1-მა, 2-მა, 3-მა, 5-მა კომპანიამ წარმატებულმა რომ შეაღწიოს აი ამ 2 ტრილიონიან ევროიან ბაზარზე და მიაწოდოს ჯერ საქონელი, თუნდაც საქონელი, ხარისხიანი საქონელი, კვების პროდუქტი, მაგი და ადგილობრივი, არ ვიცი, სათამაშო ლედნათურები, თბილისში შესანიშნავი წარმოება არის ევროპული ხარისხის და ასე შემდეგ. ტელევიზორები, თუნდაც და ასე შემდეგ, თუნდაც მიაწოდოს და შეიჭრას აი ამ პატარა ბაზარზე, გაჩნდება უნიკალური საშუალება ახალი სამუშაო ადგილების შექმნის, დოვლათის შემოტანის, ახალი გადასახადების. ეს ის საინტერესო შემთხვევა, როდესაც საჯარო პოლიტიკაში რეფორმები, სახელმწიფო შესყიდვების სფერო არის აღიარებულია სახელმწიფო ფინანსების მართვის რეფორმის ნაწილია. სახელმწიფო ფინანსების რეფორმები თუ როგორ შეიძლება დაეხმაროს ჩვენ ექსპორტის ზრდას. და ზუსტად აი ამით იყო განპირობებული პირველი ფაზა არის 14 წლიდან 17 წლამდე, 14 სექტემბრიდან 17 სექტემბრამდე და აი ამ პირველი ფაზის ვალდებულებებში ჩვენ გვეწერა ასოცირების ხელშეკრულების აი ეს ერთ დიდ თავში და ერთ დიდ დანარჩი გვეწერა უამრავი ვალდებულება, რაც უნდა შეგვესრულებინა. სახელმწიფო სექტორში რეფორმირებით, სახელმწიფო ფინანსების მართვის სფეროში რეფორმირებით. რომ მივაწოდოთ, მართლაც ეს არაჩვეულებრივი პროდუქცია, ზოგიერთი მართლა არის, მან ალბათ რაღაც პროცედურებია უნდა გაიმარჯვოს, ან იქ რომელიმე კომპანიასთან უნდა მოვიდეს შეხებაში, რა გზა არის? მოგახსენებთ? ან სანამ მივა კონკრეტულ მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე, რომელიც კონკრეტული ტენდერის არის ამ შემთხვევაში გამოცხადებული. მარტივად არის საქმე. და კარგია რომ მომეც საშუალება რომ თუნდაც ჩვენს ბიზნეს საზოგადოებას ეს ვამცნოთ თქვენი ეთერით, ბევრად მარტივად არის საქმე. ესე არსებობს გარკვეული პროცედურა, ამჟამად ჩვენი მთავრობა აწარმოებს მოლაპარაკებებს ევროკომისიასთან. დეკემბრის ბოლოს შედგა DCFTA-ის მმართველი კომიტეტის სტომა თბილისში
იანვრის ბოლომდე თებერვალში სავარაუდოდ ეს მოლაპარაკებები დასრულდება და ესეთი პროცედურა ჯერ არ ქონია ევროკომისიას და ევროკომისია როდესაც სრულად ოფიციალიზება მოხდება ამ აღიარების ჩვენი ვალდებულებების შესრულების. და ეს ჩვენი ვალდებულებები იყო კანონებში ცვლილებები, იყო ათობით ნორმატიული აქტი, შეიქმნა ელექტრონული სერვისი, აი ეს რევიზია მოხდა უკვე დეკემბრის ბოლოს. ჩვენ მონიტორინგის მისიები ჩამოვდიოდა ყოველ წელს. ეხლაც ველოდებით თებერვალს, 13 თებერვალს ველოდებით მონიტორინგის მისიას. ეს დასრულდება კონკრეტული კომპანია, ავიღოთ ლედ ნათურების წარმოებელი კომპანია, რა პროცედურების გავლა საჭიროებს იმისათვის, რომ მაგალითად გერმანიაში ან იტალიაში გამოცხადებულ ტენდერში მიიღოს მონაწილეობა. დიახ, ამას მოგახსენებდით. შესაბამისად, ევროკომისია 2 წელიწადში ერთხელ ცვლის მონეტარულ ზღვრებს. ანუ არსებობს რთული სისტემა მონეტარული ზღვრების, მაგალითად საქონელზე ცენტრალური ხელისუფლების ორგანოების, მაგალითად ჰოლანდიის. ან სერვისზე მუნიციპალიტეტის რომელიღაც გერმანიაში, ან სამშენებლო სამუშაოზე სახელმწიფო საწარმოსი დანიის. და აქ არსებობს მონეტარული ზღვრები, რომელიც ჩვენ საიძია, ჩვენ ამას ვამცნობთ, გვაქვს დიალოგი ბიზნესთან, ამას ვატყობინებთ და კიდევ უფრო შევატყობინებთ და შესაბამისი მონეტარული ზღვრებს ზევით გამოცხადებული ტენდერები არის ხელმისაწვდომი ერთიან ევროპულ პორტალზე. TED მარტივია TED. ამ პორტალზე თუ ქართული კომპანია აკმაყოფილებს იმ სპეციფიკაციებს ელემენტარულ ჩვენ არანაირი ვალდებულება იმის შემდეგ როდესაც ეს მონიტორინგის მისია მოლაპარაკებები ევროკომისიის კოლეგებთან დასრულდება და ევროკომისია გამოსცემს მათ შიდა რეგულაციას ანუ თვითონ ჯერ არ აქვს ეს შემუშავებული ეს პროცედურა რომ აღიარონ საქართველოს ვალდებულებების შესრულება საჯარო შესყიდვების სფეროში პოზიტიურად დადებითად და მიღებულად ამის შემდეგ რაც დადებითი შეფასება უკვე არის ვერბალური და მოხდება ალბათ ამის ოფიციალიზება ამის შემდეგ ყველა 28-ვე ქვეყნის მხოლოდ ცენტრალური ხელისუფლების ორგანოების მიერ ამ ფაზაში და 19 წელს უკვე ყველა დანარჩენის ანუ ეხლა პირველი ფაზის შედეგი ანუ მათ მხრიდან ესე ვთქვათ ჟესტი გავაკეთოთ იმისთვის რომ 19 წლისათვის მოვერგოთ კიდევ უფრო მეტი და ბევრია 10 ჯერ მეტია გასაკეთებელი ანუ ეს იყო ზუსტად დაახლოების აპროქსიმაციის ფაზა ისევ საკანონმდებლო ცვლილება უამრავი ცვლილება არის საკანონმდებლო მომზადებული სააგენტოს აქვს მომზადებული საერთოდ ახალი კანონპროექტი არის მომზადებული უამრავი ცვლილება არის ათობით შესატანი არსებულ კანონმდებლობაში მეორად კანონმდებლობაში ახალი ელექტრონული სერვისები უნდა დაინეგოს სრულიად ახალი პროცედურები და პროცესები რაც ჩვენთან არ იყო ამჟამად უამრავი გიგანტური სამუშაოა სექტემბრამდე 19 წლის მაგრამ ნიშნავს თუ არა ეს რომ სრულ ფასოვნად არსებული ფისესრიგის გათვალისწინებით ქართველი მეწარმეებისთვის ეს ყველაფერი ამუშავდება 2019 წლის ბოლო დეკადაში მე იმედი მაქვს რომ თუ ყველაფერი ისე წავიდა როგორც იმედი მაქვს რომ უახლოეს თვეებში ეხლა ჩვენზე აღარ არის დამოკიდებული არაფერი ჩვენ ყველაფერი ჩვენ მთავრობამ და პარლამენტმა საქართველოს პარლამენტი იყო აქტიურად ჩართული კარგად ესმოდა იქნა რამდენიმე კანონი მიღებული ახალი ცვლილებები უпроსორე ჩვენს კანონმდებლობაში და ასე შემდეგ ანუ საქართველოს მხარემ გააკეთა ყველაფერი რაც შეეძლო ეხლა მიდის მოლაპარაკებები რუტინული ბიუროკრატიის დონეზე ევროკომისიის კოლეგებთან, რათა მათ ოფიციალიზება გააკეთონ ამ დადებითი შედეგის და მერე მიიღონ რეგულაცია და მერე როგორც ხდება ევროკომისია ბრიუსელი ატყობინებს 28-ვე მთავრობას, რომ საქართველოს კომპანიებს ეკნებათ საშუალება ავტომატურად. ამჟამად ეს ბაზარი დახურულია. ამ ბაზრის გახსნის გარდა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შესაძლებლობა და მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, მაგრამ მეორეს მხრივ იცვლება საქართველოს ბაზრისთვისაც რამე, ანუ ეს ცვლილებები კანონში, რომელიც ამ ყველაფერს გულისხმობს, ის სიახლეები, რომელიც რეალურად ამეტყ რამდენად ჩვენთვის ადგილობრივი ტენდერებისათვის მოხდა რეალურად ამ ყველაფრის. რა თქმა უნდა, უკეთესია ჩვენ
ბუნებრივია ქონდა უამრავი გამოწვევა, იყო უამრავი პრობლემა და სავარაუდოდ და ეს ამის ხდება დახვეწა. აპროქსიმაცია ნიშნავს საუკეთესო მსოფლიო სტანდარტებს, საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკასთან და არსებულ ევროპულ კანონმდებლობასთან, არსებულ პროცედურებთან და პროცესებთან, რაც თავია. არა მარტო კანონმდებლობასთან, კანონმდებლობა ქაღალდებია. თუ ის არ არის რეალიზებული. კანონმდებლობის ნორმების რეალიზება ხდება პროცედურებში, პროცესებში, ელექტრონულ სერვისებში. აი მათთან აი ამ მოწინავე პრაქტიკის გაზიარება, გაფართოვება. მაგალითად, თუ სულ რამდენიმე წლის წინ არსებობდა საქართველოში ეგრეთ წოდებული ერთი პროცედურა ელექტრონული ტენდერების, ეხლა ამჟამად გვაქვს 6 ალტერნატიული, ჯამში 10. აი ეს ამან შექმნა ახალი საშუალებები, უფრო ფართო საშუალებები. ხარისხი არის ხოლმე ხშირად დისკუსიის თემა, პრობლემების მიზეზი და ხშირად ისეთი შედეგების სათავე, როგორცაც ვხედავთ განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში. ანუ ამ ეს ცვლილებებით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე პროცესები და არა მხოლოდ ფურცელზე დაწერილი კანონები, რამდენად ახდენს გავლენას ამ ყველაფერზე. ერთია შესაძლებლობა, თქვენ სახსენთ, რომ ფურცელზე დაწერილი არაფერი იქნება, თუ ის არ განხორციელდება. რამდენად რეალობას გვიცვლის ეს მინდა გადაუხვიო რა სულ ოდნავ უკან დავბრუნდეთ თქვენ პროფესიონალები ბრძანდებით ალბათ ამავე სტუდიაში ძალიან ბევრჯერ გაგიგიათ ეს ყბადაღებული თემა რომ ჩვენ იაფად სახელმწიფო ტენდერების მეშვეობით აი იაფად რა ვქნათ ფასი იაფი შემოგთავაზა და იმან გაიმარჯვა და ხარისხი ვერ უზრუნველყავით ამბობთ რომ შლიან ტენდერებს და ფასის გამო როცა არ აკმაყოფილებს კომპანია არის სტერეოტიპი საქმეში არ ჩახედული ადამიანების ეს არის ტყუილი და ესე არ არის. აი, როდესაც ერთი პროცედურა არსებობდა, რამდენიმე წლის წინ, ელექტრონული, ეგრეთ წოდებული რევერსული აუქციონის, როდესაც თქვენ გინდათ იყიდოთ ეს ჟურნალი, ან ეს კომპიუტერი და გთავაზობთ 10 კომპანია და იწყებს ვაჭრობას და ჩამოდის დაბალ ფაზზე, მაშინაც შემსყიდველ ორგანიზაციას თუ სწორედ ქონდა დაწერილი ტექნიკური სპეციფიკაციები, სატენდერო დოკუმენტაცია, საკვალიფიკაციო მოთხოვნები, მაშინაც თქვენ მიიღებდით შედეგს ხარისხიან პროდუქტს. და მით უმეტეს ეხლა, როდესაც ჩვენ დავამატეთ 5 ახალი პროცედურა, რომელსაც არის საშუალება გაითვალისწინოთ სასიცოცხლო ციკლი, ფასის და ხარისხის შეფარდება. თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ საუკეთესო ნივთი, ბევრად ძვირად, ვიდრე სხვა თქვენმა კონკურენტმა. ანუ ეს არის მცდარი სტერეოტიპი, ვინც არ იცის რა ხდება. გადახედეთ, წაიკითხეთ, გვესაუბრეთ ჩვენ. არსებობს ჩვენ პროცედურა, ქვია შესყიდვის პროცედურა, ეს არის ერთობლიობა პროცესების, როდესაც თქვენ ირჩევთ, თქვენ შემსყიდველ ორგანიზაციას, თქვენ ხართ თქვა ხარაგაულის გამგეობაში მუშაობთ, ხართ გადაწყვეტილების მიმღები და გადაწყვიტეთ, რომ გინდათ სკოლისთვის იყიდოთ მერხები. თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ, შეირჩიოთ ჯერ ისეთი პროცედურა, სადაც საერთოდ არ იქნება რევერსული აუქციონი და შეირჩიოთ თუნდაც ისეთი პროცედურა, სადაც მოხდება პრეკვალიფიკაცია საუკეთესო კომპანიების და მერე მოხდება ფასთა ვაჭრობა. აი მაგაზე მიდის საუბარი რეალურად, აი მაგალითად დავიღოთ სექტორი ინფრასტრუქტურული სექტორი. არის საუბარი გარდა უცხოური კომპანიებისა, ძირითადად ჩინური და თურქული, რომლებიც უპირატესობას ანიჭებენ მათ დაბალი ფასის გამო, ხარისხი თემა აქ არის. კიდევ მეორე, რაც საკმაოდ ხვაურიანი თემა ისმის, კომპანიები იგებენ, რომლებსაც არ აქვთ არანაირი პორტფოლიო და ისტორია. ეს არის ეგრეთ წოდებული კომპანიები, რომელიც სპეციალურად ამ ტენდერისთვის არიან დანიშნული. არის თუ არა ეს კრიტერიუმი? ესეც ჩვენ აუცილებლად გავაგზავნებთ ამ თემებზე საუბარს. ეს დღევანდელი ის არ არის ამისთვის, მაგრამ დღევანდელი ჩვენი თემა არ არის, მაგრამ ბუნებრივია, რადგან აქ ვარ გიპასუხებთ. ვიმეორებ, ეს არის ისევ და ისევ შემსყიდველი ორგანიზაციის მიერ დაწერილი სატენდერო დოკუმენტაციის პრობლემა. თქვენ სატენდერო დოკუმენტაციაში თუ ჩაწერთ, რომ მას სჭირდება ეს და ეს კონდეს კვალიფიკაცია, კონდეს ამდენი წლის გამოცდილება, კონდეს ამდენი რეკომენდაცია, აი რაც ინფრასტრუქტურულ პროექტებს შეეხეთ, ახალი რეგულაციებით, თქვა მილიონზე მეტ ტენდერებს სამშენებლო სამუშაოებში დაჭირდება გარკვეული წინაწლების ფინანსური აუდიტის. ეს იქნება მინიმალური მოთხოვნა საკმაოდ. სულ რამდენიმე დღის წინ, 2 დღის წინ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ოფიციალური განცხადება გააკეთა ჩვენ საიტზე, გთხოვთ გაეცნოთ ამის შესახებ. ანუ საქართველოს მთავრობა ერთის მხრივ ღებულობს ახალ საკანონმდებლო ნორმებს, აწესებს ახალ პროცედურებს და ახალ პროცესებს, რათა შემოიღოს ფართო სპექტრი, თქვენ გქონდეთ არჩევანი, რომ გამოიყენოთ, გამორიცხოთ ესეთი საშუალებები ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ჩვენ
გამუდმებით კვალიფიკაციას უმაღლებთ იმ ადამიანებს შემსყიდველ ორგანიზაციებში. საქართველოში არის გაგიკვირდებათ ასევე 4472 შემსყიდველი ორგანიზაცია. 4472, სადაც ზოგიერთ უწყებაში დეპარტამენტებია უშველებელი, სადაც ათობით ადამიანი მუშაობს. და ეს წარმოიდგინეთ არმია 20000 კაცი 10000 ადამიანზე მეტი 40%-ია საუბარი GDP-ს და იქნება. ხო და შესაბამისად ამ ადამიანებს ჭირდებათ კონსულტაცია, დახმარება, ჩვენ სასწავლო ცენტრი შევქმნით 14-ში, უშვებთ უამრავ სახელმძღვანელოს, მეთოდურ მითითებებს, რეკომენდაციებს. მე პირდაპირ ეთერში გითანხმებით, რომ DCFTA-ის თემა აუცილებლად მან გავაგრძელოთ, რომ იცოდეს თემატიკა ყველამ და თქვენ სამსახურთან ერთად გავაგრძელებთ დეტალებში საუბარს, ახლა თქვენგანაც ის გამოწვევაა, რომ მოდი მეტი ვისაუბროთ ამ თემაზე. დიდი მადლობა. წარმატებები. კახა დემეტრაშვილი სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეებს სტუმრობდა, ცოტაც მოითმინეთ და უკვე ლიკა ქარდავას რუბრიკაც მოადგა საქმიან დილას. მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ბატონ კახა, მადლობა. მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტანი დარბი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. Android-ის უახლესი სისტემა. 13 მეგაპიქსელიანი კამერა, თითის სენსორული ანაბეჭდი. შეიძინე Nokia 5 ონლაინ მაღაზიაში გოლეთიანი წერტილი G. მხოლოდ 555 ლარად. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხებით ფეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. Pilitsiliete. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრუად გემრიელი სანდომი
მისია მივაწოდოთ პაციენტებს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი ISO სერტიფიკატის მფლობელია. დიაგნოსტიკა და მკურნალობა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ლაპარასკოპიული ქირურგია, ორთოპედია, ტრავმატოლოგია, კარდიოქირურგია, ნეიროქირურგია. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. აირჩიეთ ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მისამართი: ჩხეიძის 14, ტელეფონი 218 04 15. როგორც იცი, ღამის 7 წელი აუცილებელია ბავშვისთვის. როგორც ძინავს პატარას? ძალიან კარგად. პამპერსთან ერთად ჩემშულს მთელი ღამე უშფოთვალად ძინა. ზოგიერთი საფენიდან სითხემ შეიძლება გამოჟონოს. პამპერსი კი შეწოვილ სითხეს არ უშვებს გარეთ. შესაბამისად, პამპერსი უზრუნველყოფს ბავშვის 12 საათიან სანდო სიმშრალეს. ერთი პამპერსი, ერთი უშფოთველი ღამე. ხარისხი მომგებიანია პამპერსთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი. BMG წარმოგიდგენთ. როგორ შეცვალა ციფრულმა ტექნოლოგიებმა ბავშვების ცხოვრება და შესაძლებლობები, ინტერნეტ სივრცე და მსოფლიოს ბავშვთა მდგომარეობა. IDFI-ის საინტერესო გზამკვლევი და UNICEF-ის კვლევის შედეგები. თეონა ტურაშვილი, IDFI-ის მედია, ინტერნეტ და ტელეკომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი და მაია ქურციკიძე, UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი, ნარატივით. ხატვარი გოგონა გორიდან, რომლის შემოქმედებითაც ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ინტერესდებიან. ბევრი პროექტი და გამოფენა. ხატვარი მარიამ შაქარაშვილი, ნარატივით საინტერესო პროფესიულ გზაზე. ეს ქალების ნარატივია, ღვანცა ლაღიძესთან ერთად. დასრულებული და დაგეგმილი მშენებლობები ქვეყნის მასშტაბით რა ტიპის ობიექტებისთვის იყო საინტერესო 2017 წელი უახლესი მონაცემები საქმის კურსში. მოსახლეობის რამდენი პროცენტი უჭერს მხარს საბანკო მომსახურების გაციფრულებას? საბანკო მომსახურების გაციფრულების ციფრები და ფაქტები, Mastercard-ის კვლევის შედეგები ჩვენს ეთერში. მორიგი შეხვედრა ბიზნესთან, კერძო სექტორის 50-მდე წარმომადგენელი და ქართული კომპანიების პერსპექტივები უცხოური ბაზრების მიმართულებით. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში 2-ჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამჩ. დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები, ლევან ჩხაიძე, ვეხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია, ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers.
გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარგი. რეკლამის შემდეგ საქმე ენდილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ლიკა ქარდავას დეველოპერული რუბრიკით. პროფიტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს ზურაბერის თავს, რენტალსის დამფუძნებელს და მმართველ პარტნიორს და მარიამ დემურიას საქართველოს რეალტორთა ასოციაციის აღმასრულებელ მენეჯერის მასპინძლობს. ერთ ძალიან საინტერესო ამბავზე უნდა შევდგეს საუბარი, წინასწარაც ვიცი. სულ რამდენიმე დღის წინ ჰოლიდეი თბილისში საქართველოს რეალტორთა ასოციაციის მიერ ორგანიზებულ სხდომაზე უძრავი ქონების სფეროს წარმატებული კომპანიების, საერთაშორისო ორგანიზაციების და მომიჯნავე პროფესიების წარმომადგენლები ერთად შეიკრიბნენ. აი სხვა ყველაფერ დააჩერზე უკვე ლიკა და მისი სტუმრები მოგეყვებიან. ლიკა დილამშვიდობის მოსავალს. ანა დილამშვიდობისა მიხარია შენი დაბრუნება, ერთად ვაგრძელებთ, ისევ საინტერესო. მიხარია რომ შოუს ტრადიცია არ იყვება. იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრ საინტერესო ამბებს მომიყვები უძრავი ქონების სფეროზე, იმ კონტინენტის შესახებ, სადაც იმყოფებოდი. ჩვენც დაგახვედრეთ საინტერესო ამბები საქართველოში და აი ამ ამბების მთავარი, ასე ვთქვათ, მოქმედი გმირები ჩვენი სტუმრები არიან. როგორც აღნიშნე, იანვარში ჩატარდა პირველად 4 წლის ასოციაციის შექმნიდან 4 წლის ისტორიის მანძილზე ჩატარდა პირველი ღონისძიება, რომელმაც გამოავლინა წლის საუკეთესო საბროკერო კომპანია და ასევე წლის საუკეთესო ბროკერი. უფრო დეტალურად ღონისძიების შესახებ, ასოციაციის საქმიანობის შესახებ თავად სტუმრები მოგვახსენებენ. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ზურა რომ ხარ ჩვენი სტუმრები და გვესაუბრებით აი ამ საინტერესო ახალ და სფეროსთვის ძალიან ისეთ დიდ გამოწვევაზე. გისმენთ მარიამ თუ შეიძლება მოგვიყვეთ დეტალურად რას ითვალისწინებდა ეს ღონისძიება, რატომ გადაწყდა აი ამ ღონისძიების გამართვა, ანუ ორი მიმართულება ქონდა, ერთი მიმართულება მიზნად ისახავდა ბიზნესში შეხვედრას, რომლის მთავარი თემა იყო საბროკერო სფეროს, როგორც ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი კატალიზატორის როლის წინ წამოწევას და მეორე იყო უშუალო დაჯილდოების ცერემონიალი. ორივე მიმართულებით თუ შეიძლება გვიამბოთ აი ამ ღონისძიების შესახებ. ამ ღონისძიება მოგცვა იმის საშუალება, რომ ჩვენ უძრავი ქონების სფეროში წარმატებულ კომპანიები და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები შეხვედროდნენ ერთმანეთს და არაფორმალურ გარემოში ესაუბრათ ასოციაციის მიერ განხორციელებულ პროექტებზე და ასევე სამომავლო გეგმებზე. და მეორე ნაწილი იყო ჩვენი დაჯილდოების ცერემონიალი, იყო აქ წლის ბროკერი და წლის კომპანია, რომელიც გაიმარჯვა ზურა ერისთავმა როგორც წლის ბროკერი და ასევე კომპანია რენტალსმა. ასევე კიდევ ერთი ჯილდოც ჰქონდა ასოციაციაში შეტანილი წვლილისთვის, ეს გადაეცა ვაჟამ მებაღიშვილს Noble Real Estate-ის დამფუძნებელს. არის მყოფება ჩვენთან ეთერში, ულოცავთ Noble Real Estate-ს წარმატებას. ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან გვჭირდება ჩვენი წევრების აქტიურობა. არ არის ეს მარტო წევრად არ ვთვლით, არიან ჩვენი პარტნიორები ამ ასოციაციის და მათი აქტიურობა ძალიან ხელს გვიწყობს, რომ მივახციოთ იმ გეგმებს, რაც დასახული გვაქვს როგორც ასოციაცია. ძალიან საინტერესო დასაწყისია და მარიამ მაინტერესებს ის კრიტერიუმები, რითაც მოხდა კომპანიების, ასე ვთქვათ, შერჩევა და მათი გამარჯვების გამოცხადება. რა იყო ეს კრიტერიუმები და რამდენად დაუშვათ აი ამ კრიტერიუმებზე იყო წინასწარ, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ასოციაციის წევრებთან. როგორც პირველი წელი რაც ვატარებთ ამ ჩავატარეთ ეს დაჯილდოების ცერემონიალი, მხოლოდ ერთი კრიტერიუმით იყო ეს არჩეული, იყო და ფინანსებთან დაკავშირებით შემოსავლები კომპანიის და ბროკერის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო. როგორც ვიცით, ანუ რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მეტი კრიტერიუმიც არსებობს ამისთვის. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ წელს რადგან პირველი იყო ეს იმისი მაჩვენებელია, რომ
თვითონ კომპანია ისე მუშაობს, რომ გამჭირვალედ და რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება მომავალ წლებშიც გვინდა რომ ჩავატაროთ ეს დაჯილდოება და რა თქმა უნდა დამატებით კრიტერიუმს სამომავლოდ გავითვალისწინებთ. ძალიან კარგი. სულ თქვენ როგორც გამარჯვებული კომპანიის წარმომადგენელი, ანუ თავად კომპანია Rentalsიც გახდა წლის საუკეთესო საბროკერო კომპანია და პირადად ზურა გახდა წლის საუკეთესო ბროკერი. ანუ ის კრიტერიუმი, რითაც მოხდა თქვა შენი კომპანიის შერჩევა, რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ამ კრიტერიუმით ხდებოდეს თქვა კომპანიის გამარჯვების იდენტიფიკაცია და ხო არ არის თქვა იგივე ამ ღონისძიების მთავარი თემა რაც იყო რომ საბროკერო კომპანიებმა რეალურად შეიძლება დასაქმებაში შეიტანონ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი და ეკონომიკურ ზრდაშიც. ანუ რა მესიჯია ეს და როგორ ხედავთ თქვენ ამას, ანუ აი ამ კრიტერიუმის რამდენად მნიშვნელოვანია ამის წინ წამოწევა და გამჭვირვალედ მუშაობის, ასე ვთქვათ, პროპაგანდა აი ამ სექტორში. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ყველას მოგესალმებით. ძალიან მიხარია რომ, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია და დიდი პატივია რომ ჩვენ ეს პრიზი ეს იყო ასოციაციის პირველი ასეთი დაჯილდოება და ჩვენ მოვიგეთ თან ორ კატეგორიაში, ორ ძირითად ბიზნეს კატეგორიაში, როგორც ბროკერის, ასევე თვითონ კომპანიის სახით. კრიტერიუმები მარტივი იყო ამ ეტაპზე, ეს იყო მხოლოდ საბანკო ანგარიშზე ასახული თანხის მიხედვით, როგორც საბროკერო კომპანიის, ასევე უშუალოდ ბროკერის ანგარიშზე ასახული თანხები და ამ ორი კრიტერიუმით ასე აღმოჩნდა ჩემდა გასახარად რომ ჩვენ გავემარჯვეთ. არ არის დასამალი ის საკითხი რომ ჩვენთან ეს სფერო მიუხედავად იმისა რომ ალბათ 20-30 წელი არსებობს მაინც ძალიან ჩრდილოვანია და ბევრი კომპანია ამითი თავს ვერ მოიწონებს. შესაბამისად ჩვენი მიზანიც სწორედ ამ ასოციაციაში ერთ-ერთი მიზანი მთავარი აი ასეთი ნომინაციების ასე ვთქვათ დასახელების გამოვლენის სწორედ ის იყოს რომ გაჩნდეს мотиваცია კომპანიებში, ბროკერებში რომ მათი შემოსავლები იქნეს ასახული მათ საბანკო ანგარიშებზე, რაც იქნება დადასტურებადი. ამით რას ველოდებით? ერთი, რა თქმა უნდა, ის რომ გაიმარჯვოს საუკეთესო და ეს მისთვის პატივია და საქმისთვის კარგია. მეორე ის რომ ზოგადად კონკურენცია აიწევს და ის კომპანიები, რომლებსაც არ სხვენია თავისი ასე ვთქვათ საბანკო ანგარიშების გამოქვეყნება და ერთგვარად ეამაყებათ თუ ასეთი კომპანიების რაოდენობა გაიზრდება, ამითი მთელი დარგი მოვიგებთ ჩვენ ბროკერები, მოიგებს საზოგადოება, მოიგებს ეკონომიკა და მოიგებს ქვეყანა. მარია, თქვენ იმისთვის რომ ეს მიზანი იქნეს მიღწეული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა. ყველა ვიცით რომ ამ სფეროში დგას ეს პრობლემა, ძალიან დიდი ნაწილი ვთქვათ, ბევრი ასე ვთქვათ ბროკერებისა იმყოფება ასე ვთქვათ ჩრდილოვან მხარეს, მათი შემოსავლები არ არის აღრიცხული და ეს არა მარტო ვთქვათ ეკონომიკური თვალსაზრისით აფერხებს სექტორის განვითარებას, არამედ ძალიან ბევრ წინააღმდეგობებს ქმნის იმისთვის რომ ჩვენ დავემსგავსოთ ძალიან ბევრ ცივილიზებულ, ასე ვთქვათ, ქვეყანას, სადაც ბროკერები არიან ლიცენზირებულები, ბროკერის პროფესია არის ძალიან პრესტიჟული, ბროკერის საიმედოობის ხარისხი საკმაოდ მაღალია, ბროკერისგან მიღებული მომსახურების გარანტიები მომხმარებელს აქვს მაღალი და ასე შემდეგ. როგორ უნდა მივიდეთ აქამდე, რა ნაბიჯები უნდა გავიაროთ და როგორ ხედავთ თქვენ ასოციაციის როლს აი ამ მიზნებამდე მისვლაში? ასოციაცია როგორც იცით არის გაერთიანება უძრაობებში ჩართული კომპანიების მე ამ განხრით ინგლისშიც მიმუშავია რამოდენიმე წელი და ბევრად უფრო განვითარებულია ეს სფერო. თქვენი გამოცდილება ძალიან საინტერესო და გამოსადეგი იქნება აბაზრის. იმედი მაქვს. მრავალწლიანი გამოცდილება გაქვთ ამ სფეროში. და სფერო განვითარებული არის, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება კანონმდებლობითაც არის დაცული და სახელმწიფო სტრუქტურებიც არიან ჩართული. ასოციაცია მუშაობს იმაზე, რომ ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც მუშაობთ, სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ არსებობდეს რაღაცა რეგულაციები, არსებობდეს მუშაობთ
ცენტრებთან დაკავშირებით, რომ იყოს რაღაცა სტანდარტები შეიქმნას სამუშაოდ, ასევე შექმნა ასოციაციამ ეთიკის კოდექსი, წესები, რეგულაციები სამუშაო, რომ ეს საერთაშორისო სტანდარტები დამყარდეს და კომპანიების მუშაობაც გაუმჯობესდეს. ძალიან კარგი. დღეს ვინ არიან თქვენი წევრები და რამდენად გეგმავთ წევრების შემადგენლობის გაზრდას? რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოთამაშე, რომელიც ამ ბაზარზე წარმოდგენილი, იყოს თქვენთან ერთად და აი ამ სფეროზე ერთიანი ძალებით ზრუნავდნენ, ასე ვთქვათ, თქვენი დახმარებით. ჩვენ ყავს დაახლოებით 21 კომპანია, ვინც ჩართულია ამ უძრაობასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის დამატებით გაწევრიანება სხვა კომპანიების და მათი ჩართულობა და აქტიური წევრები გასაჭიროება ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. კიდაც თუმცა რომც რეკომენდაციებით იყოს იდეების მოწოდების ჩართულობით ხშირად იმართება კრებები, ღონისძიებები ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა აქტიური წევრები ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ როგორც ასოციაციის წევრი, რა ღირებულებებს ხედავთ? ანუ რატო მნიშვნელოვანი, რომ ვთქვათ, იყო რეალტორთა ასოციაციის წევრი და გრძელვადიანად როგორ უყურებთ აი ამ, ასე ვთქვათ, თანამშრომლობას? ასოციაციის ყოფნა არ ყოფნის საკითხი და არსებობის საკითხი ჩემთვის ცალსახაა, რომ პროფესიული გაერთიანება ნებისმიერი დარგის და მათ შორის ისეთი დარგის, ისეთი როგორც წესი ძალიან მდიდარი და წარმატებული დარგის, როგორც არის უძრავი ქონების საბროკერო კომპანიათა გაერთიანება, უნდა არსებობდეს. დღეს თუ გვართ 21 წევრი, ალბათ ქვეყანაში არის 1000 საბროკერო კომპანია, ალბათ არ ვიცი რამდენი 1000 ინდივიდუალური ბროკერი, ასე ვთქვათ, აგენტი. ჩვენი მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი წევრი შევიძინოთ, რაც შეიძლება უფრო კრიტიკული იყოს მასა, რაც შეიძლება მეტად წარმომადგენლობითი და შესაბამისად მართლაც ერთიანი ძალებით მოვეჭიდოთ ისეთ საკითხებს და ისეთ გამოწვევებს, რომელსაც ჩვენ ინდივიდუალურად ყოველდღე ვაწყდებით, თუმცა ჩვენ ამის გადაწყვეტა ინდივიდუალურად არ შეგვიძლია. ძალიან ბევრი ასეთი ახლა ეს არ არის ტყუილი, რომ მაგალითად ამ დარგის მიმართ, ამ დარგში დასაქმებული ხალხის მიმართ არსებობს გარკვეული არათუ დადებითი, არამედ რაღაცა ვთქვათ უარყოფითი დამოკიდებულებაც კი ხშირ შემთხვევაში გაგვიგია, რომ ადამიანს რაღაც ერთი უნდა კომპანიას ვთქვათ რაღაცა დაკვეთა აქვს საბროკერო კომპანიისთვის, ისინი მათ ყურს არ უგდებენ, აჩვენებენ სრულიად განსხვავებულ ობიექტებს. ეს არის ნამდვილად გულდასაწყვეტი და შესაბამისად ახლა ჩვენ მე ასე ვაპოზიციონირებ ჩვენ თავს და ჩვენ ასე ვიწყებთ კომპანიაში მუშაობას, რომ ყოველდღიურად რომ ჩვენ ვართ ასე ვთქვათ, პირუთვნელი კონსულტანტები იმ ხალხისთვის, ვინც ჩვენ გვენდობა და ვინც ჩვენ კითხვას გვისვამს. შესაბამისად, იმის უკან უამრავ რაღაცას ვსწავლობთ, რომ კომპეტენტური პასუხი გავცეთ. მაგრამ რაც ჩვენ თქვით, ეს პრობლემა ყოველდღიურად ხდება, რომ არის დარგის მიმართ მაინც ასე ვთქვათ, არც თუ ისე ჯანმრთელი დამოკიდებულება და ამასთან ბრძოლა მარტო ჩვენ კომპანიას ან სხვა კომპანიას არ შეუძლია. ეს უნდა მოხდეს ასოციაციის ასე ვთქვათ, პროფესიული გაერთიანების ხარჯზე და ძალებით. ზურა, რაც შენახსენე, ეს პრობლემები გარკვეულწილად უკავშირდება განათლებას, ვთქვათ, გამოცდილებას, რაღაც გარკვეულ ეთიკის კოდექსს, რაც უნდა ყველამ გაითავისოს, გაიაზროს, ისწავლოს, პატივისცეს, ვთქვათ, მის კონკურენტს. აი ამ მიმართულებით რაიმე პროექტებს ხო არ გეგმავთ? ან როგორია თქვენი უახლოესი გეგმები მარიამ ასოციაციაში? იგივე წევრებისთვისაც ალბათ საინტერესო იქნება იმ იმ ბროკერებისთვის, რომლებიც ალბათ ყურს ადევნებენ ჩვენს რუბრიკას, ალბათ მათთვისაც საინტერესო იქნება. რა შეგვიძლია ვუთხრათ მათ უახლოესი გეგმების შესახებ? როგორც ახსენე, ეთიკის კოდექსი და ეს წესები და რეგულაციები უკვე განავითარა ასოციაციამ. კიდე არსებობს აი განათლებასთან დაკავშირებით გვაქვს მარტის თვეში ვაპირებთ ერთთვიან სატრენინგო კურსს. ასევე როგორც დამფუძნებლებისთვის იქნება აგენტებისთვისაც მოსამზადებელი ახალი კადრებისთვისაც იქნება ეს და სამომავლოდ იგეგმება უფრო დიდ მასშტაბური
ასე ვთქვათ, ტრეინინგ ცენტრი, სადაც შესაძლებელი იქნება რაღაც გრძელვადიანი კურსები ჩატარდეს, სადაც მოხდება მომზადება კადრების და ვინც უკვე ჩართული არის ამ საქმიანობაში, მათთვისაც არსებობს ასევე საერთო საინფორმაციო ბაზა მქონდა ასოციაციას, სადაც რეგულირდება ქონებების ატვირთვა. ეს ახლა მიმდინარეობს აქ რეორგანიზაცია ამისი და განვითარება ისევ ამ ბაზის. და ვფიქრობთ, რომ საინტერესო პროექტებს შემოთავაზებს. ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციასთან მუშაობთ კანონმდებლობასთან დაკავშირებითაც და იმედი გვაქვს, რომ წარმატებულად ჩაივიდეთ. დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებები აუცილებლად იქნება. დიდი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის, ზურა მარიამ. ჩვენ აუცილებლად მომავალშიც მოყვებით და სიამოვნებით გავაშუქებთ საინტერესო სიახლეებს. მაყურებელს კი წარმატებულ და გონიურულ ინვესტიციას ვუსურვებთ უძრავ ქონებაში. დიდი მადლობა ლიკას, მადლობა საინტერესო სტუმრებს. ნამდვილად არაჩვეულებრივი თემისთვე დარწმუნებული ვარ, ასოციაციის მხრიდან კიდევ არაერთი სიახლე იქნება და მით უმეტეს უჩაბათობით არაჩვეულებრივი პლატფორმა არსებობს იმისათვის, რომ ლიკა ქარდავასთან ერთად ამ ყველა სიახლის შესახებ ინფორმირებულები ვიყოთ და რა თქმა უნდა მომხმარებლები იყვნენ მუდმივად ყველა იმ სიახლის შესახებ აბსოლუტურად საქმის ყურში, რომელსაც ლიკა და მისი რუბრიკა გვთავაზობს. ბიზნეს მედია საქართველოს არ ასრულებს ამ ეთერით დღეს მაუწყებლობას, რა თქმა უნდა, სულ ცოტა ხანში გვანცალა და ქალების ნარატივი გელოდება, ზუსტად სამზე კი მეკაპაციკატეს უნდა დაელოდოთ, რომელიც საქმის ყურში ჩაგაყენებს დღის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეებით. ხვალ დილს 8 საათამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.